ბატონებო და ქალბატონებო, მოგესალმებით, თხოვ დაიგავთ ადგილები. ვიწყებ ჩვენ დღევანდელ კონფერენციას. მე მინდა მადლობა მოგახსენოთ მობრძანებისთვის, აქტიურობისთვის. ისმის კარგად, მე რაღაც გაურებ უკვე 4 წელია ჩვენი ინფორმაციულ-საკომუნიკაციო ტექნოლოგიების კონფერენცია ტარდება და მინდა კმაყოფილებით აღვნიშნო, რომ ძალიან პოპულარულია ჩვენ საზოგადოებაში. მინდა მადლობა მოგახსენოთ, რომ თქვენ აქტიურობთ და ხართ იმათ შორის, ვინც მოასწრო და დარეგისტრირდა. ესეთი ის არის, რომ შეზღუდულია მონაწილეობა სამწუხაროდ ამ ეტაპზე. თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ შევცვალოთ ეს მიდგომა და მუშაობთ უფრო გახსნაზე და უფრო სხვა ფორმატზე, უფრო გაფართოებულ ფორმატზე. ამას რა თქმა უნდა თავისი სახსრები ჭირდება. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ უკვე მომავალ წელს ჩვენ მოვახერხებთ და ახალი ფორმატით შემოგთავაზებთ ყოველწლიურ კონფერენციას და მე აქვე მინდა ვთხოვო ჩვენ თანამშრომლებს, ჩემ კოლეგებს, ვისაც ეს ეხება, ხვალიდანვე ზეგ უბრალოდ რომ მორჩება ეს კონფერენცია, დავიწყოთ მუშაობა ამ კონფერენციის ახალ ფორმატზე და ახალ იდეაზე, ასე ვთქვათ. რაც შეეხება მთავარ თემას, დღევანდელ თემას, ეს არის დისტანციური სწავლება. ამ მიმართულებით ჩვენი ცენტრი განათლების სამინისტრო ძალიან სერიოზულ ნაბიჯებს დგავს. ჩვენ გვაქვს კოორდინაცია განათლების სამინისტროსთან და ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ დისტანციური სწავლება აქტიურად დაინერგოს როგორც ცენტრის საქმიანობაში, ასევე მთლიანად სისტემაში. რა მიმართულებით მუშაობთ, ეს არის თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ დავიწყეთ უკვე ქართული ენის კურსის სწავლება ჩვენი თანამემამულეებისთვის, რომლებიც ცხოვრობენ საზღვარგარეთ და მინდა აღვნიშნო, რომ ეს წელი იყო აპრობაციის წელი ამ მიმართულებით და ამ ეტაპზე უკვე ჯერ არა გვაქვს საბოლოო შეჯამება ამ პროექტის, მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ძალიან წარმატებული, იქიდან გამომდინარე, რომ
ძალიან ბევრი მსურველია ორივე მხრიდან. როგორც აქ საქართველოსთან ჩვენი პედაგოგების მხრივ რო ჩაერთონ ამ პროგრამაში და გაუზიარონ თავიანთი ცოდნა ჩვენ თანამემამულეებს, ასევე ძალიან პოპულარული გახდა სხვადასხვა ქვეყნებში ეს პროგრამა და ფაქტიურად ჩვენ ვეღარ ვაკმაყოფილებთ იმ მოთხოვნას, რომელიც წამოვიდა ჩვენი თანამემამულეებისგან, ჩვენი ბავშვებისგან, ქართველი ბავშვებისგან და ძალიან უნდათ რომ ჩაერთონ ამ სკოლაში. ეს პროგრამა ჯერ დაიწყო ასე ვთქვათ პატარა ბავშვებისთვის, მაგრამ დასრულებით მზად არიან რომ ჩაერთონ და ისწავლონ ქართული ენა, თავიანთი მშობლიური ენა. ეს იმედს გვაძლევს რომ ეს პროგრამა კიდევ დაიხვეწება, გაგრძელდება, ჩვენ ასევე ამ პროცესში გვხვეწავთ იმ კომპონენტებს, რომელიც საჭიროა რომ განვარცხოთ მერე სხვა პროგრამებზე. ჩვენ გვაქვს პრეტენზია რომ ცენტრმა განახორციელოს თავისი პროფესიული განვითარების პროგრამები და არა მარტო ტრეინინგები არის პროფესიული განვითარების პროგრამების ერთ-ერთი შემადგენელი და არა ერთადერთი შემადგენელი ნაწილი. გადავიყვანოთ, ნაწილობრივ გადავიყვანოთ ონლაინ რეჟიმზე. ასე რომ ამით გვინდა ჩვენ გავზარდოთ ხელმისაწვდომობა ჩვენი სერვისების, რა თქმა უნდა, ამას უნდა სერიოზული მომზადება, ამას უნდა სერიოზული ტექნიკური მზაობა, როგორც ჩვენი მხრიდან, ასევე სკოლების მხრიდან და ამას ჭირდება სპეციალური ლოკაციები იმ ადგილას, სადაც იქნება კავშირი. ამ მიმართულებით და დეცენტრალიზაციის პროგრამის ფარგლებში ცენტრი აქტიურად მუშაობს რეგიონალური ცენტრების დაარსების საკითხზე. ჩვენ გვექნება რეგიონალური ცენტრები რამოდენიმე რეგიონში, რომლებიც ამ კუთხითაც იქნებიან რეგიონებისთვის ჰაბები დისტანციური სწავლების მიმართულებით. და იქ იქნება ყველანაირი ტექნიკური საშუალება ადგილზე, რომ ადგილობრივად გქონდეთ თქვენ საშუალება ჩაერთოთ ამ პროგრამაში და მიიღოთ ის სერვისები, რომელიც ზოგიერთისთვის სამწუხაროდ ხელმიუწვდომელია ამ ეტაპისთვის. ჩვენ ვახორციელებთ სხვა მრავალ პროგრამას, რომელიც მოიცავს ამ კომპონენტს, დისტანციური სწავლების კომპონენტს. მე მინდა აუცილებლად აღვნიშნო 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის და 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციის მიერ დაფინანსებული პროექტი, რომელიც გულისხმობს სკოლის დირექტორების და ეგრეთ წოდებული STEM-ის პედაგოგების პროფესიულ განვითარებას. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ დავიწყეთ მუშაობა პროექტის შედეგების მდგრადობაზე. ანუ აქედანვე უკვე ჯერჯერობით შუა წელში იმყოფება ეს პროექტი თავის განვითარების, მაგრამ ჩვენ უკვე გეგმავთ რა უნდა იყოს პროექტის დამთავრების შემდეგ. და ერთ-ერთი კომპონენტი ამ მდგრადობისა არის ზუსტად დისტანციური კურსის შეთავაზება დირექტორებისთვის, პედაგოგებისთვის და ის მოდულები, რომელიც იქნება შექმნილი ამ პროექტის ფარგლებში, იქნება ხელმისაწვდომი როგორც დისტანციურად, ასევე ჩვეულებრივი მეთოდით და ამ საკითხზე ჩვენ მუშაობთ. აქ ეს არის კიდე დაკავშირებული ბევრ ტექნიკურ საკითხთან, მათ შორის ვამუშავებთ ჩვენ ამერიკელ მეგობრებთან ამ კომპონენტსაც და იმედი გვაქვს, რომ პროექტის დამთავრების შემდეგ იმ პედაგოგებს, ვისაც გავლილი არ ექნებათ ეს კურსი, ან სისტემაში ახალ შემოსულებს, როგორც პედაგოგებს, ასევე დირექტორებს ექნებათ საშუალება თვითონ აირჩიონ ის მეთოდი, რა მეთოდიდაც მიიღებენ ამ მომსახურებას. იტვინინგის პროექტი, რომელსაც ცენტრი ახორციელებს და თქვენ იცით და ბევრი თქვენგანი ჩართული ხართ, წელს ითარგმნა
ქართულად და გვაქვს უკვე საშუალება, რომ სრულფასოვნად ჩავმერთოთ ენა აღარ არის ის დამაკმაყოფილებელი გარემოება, რომელიც ხელს უშლიდა ჩვენ პედაგოგებს, ბევრ პედაგოგს, ასე ვთქვათ, იტვინინგის პროექტის ჩართვაში და იტვინინგის პროექტიც, როგორც მე ვიცი, ევროკავშირის მიდგომაც არის შესაბამისი, რომ კიდევ უფრო დაიხვეწება, განვითარდება და მათ შორის საქართველოში ჩვენ აქტიურად ვიქნებით ჩართული და თქვენ გექნებათ ყველანაირი საშუალება ონლაინ დაუკავშირდეთ თქვენ ევროპელ კოლეგებს, მათთან ერთად დაგეგმოთ პროექტები, განახორციელოთ, კრედიტები მიიღოთ ამ პროექტებში და ეს, რა თქმა უნდა, იქნება კარგი თქვენი პროფესიული განვითარებისთვის. ასწავლე საქართველოსთვის ჩვენ ვიწყებთ, იცით ჩვენი პროგრამა ასწავლე საქართველოსთვის, რომელიც ასე ვთქვათ, მაღალმთიან რეგიონებში და იქ სადაც სერიოზული დეფიციტი გვაქვს ჩვენ პედაგოგების, ჩვენი პროგრამა ცდილობს, რომ ეს დეფიციტი შეავსოს, აქაც ძალიან აქტიურად იქნება გამოყენებული ეს კომპონენტი. ანუ მე მინდა ეს პროგრამები ვახსენო, იმიტომ რომ აღნიშნო, რომ ჩვენი ცენტრი ძალიან აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით და საერთოდ მიმაჩნია, რომ მომავალში ჩვენი სტრატეგიაში, ცენტრის სტრატეგიაშიც ეს წერია, რომ ცენტრი იქნება ერთ-ერთი ჰაბი აი ამ სიახლეების განვითარების სისტემაში და თქვენთვის მოწოდების მიმართულებით. ეს არნიშნავს, რომ ამას მარტო ცენტრი განახორციელებს, რა თქმა უნდა, ჩვენ აქტიურად მუშაობთ დეცენტრალიზაციის პროექტის ფარგლებში და ჩვენ ამაში დაგვეხმარება ბევრი კვალიფიციური ორგანიზაცია, რომელიც ამ მიმართულებით ჩვენ ყავს ქვეყანაში და მუშაობს და საკმაოდ კარგი ასე ვთქვათ, შედეგებიც აქვს. ანუ ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ცენტრი იყოს ნამდვილი ჰაბი სიახლეებისა ჩვენ სისტემაში და ჩვენ იმედი გვაქვს თქვენი მხარდაჭერისა. რა თქმა უნდა, ცენტრი აგრძელებს, თქვენ იცით, რომ ჩვენ გვაქვს საკომუნიკაციო ტექნოლოგიების პროგრამა სპეციალური ცენტრში, რომელიც ფარგლებში ჩვენ ძალიან აქტიურად ვატარებთ პროფესიული განვითარების პროგრამებს, როგორც ჩვეულებრივი მასწავლებლებისთვის, ანუ ვასწავლეთ მასწავლებლებს, როგორ უნდა გამოიყენონ კომპიუტერული ტექნოლოგიები გაკვეთილზე, ასევე ამ საგნის მასწავლებლებსაც ვამზადებთ. ამ მიმართულებით კიდევ უფრო გაძლიერდება ჩვენი ნაბიჯები, კიდევ უფრო დაიხვეწება და ამ მიმართულებით ჩვენ შემოვიყვანთ სისტემაში გარე პროვაიდერებსაც, რომლებიც მადლობა ღმერთს მრავლად ყავს ამ ბაზარზე და თქვენ შემოგეთავაზებათ მრავალფეროვანი პროგრამა გადამზადებისა და გექნებათ საშუალება, რომ აირჩიოთ ამ პროგრამებს შორის თქვენთვის თქვენ საჭიროებებზე მორგებული პროგრამები შეარჩიოთ. ასე რომ გეგმები არის ძალიან დიდი და ბევრი, განხორციელება რა თქმა უნდა რთულია, მაგრამ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ თქვენი მხარდაჭერით, თქვენი გვერდზე დგომით ჩვენ ყველაფერს შევძლებთ. აკი შევძელით ბევრი რამე აქამდე, მაგრამ ეხლა უნდა ვიფიქროთ განვითარებაზე, წინსვლაზე და ტექნოლოგიების დანერგვა სასწავლო პროცესში არის ამ განვითარების ერთ-ერთი წინაპირობა და თქვენ ხართ ის პედაგოგები, რომლებიც წინახაზე ხართ ამ მიმართულებით და ამისთვის მადლობას მოგახსენებთ და წარმატებებს გისურვებთ როგორც დღევანდელ დღეს ამ კონფერენციაზე, ასევე თქვენ პროფესიულ საქმიანობაში. არ მინდა დავამთავრო ისე ჩემი გამოსვლა, რომ
მადლობები არ მოვახსენო ჩვენ პარტნიორებს. პირველ რიგში ჩვენ მთავარ მხარდამჭერს და პოლიტიკის განსაზღვრელს განათლების მეცნიერებისა და მეცნიერების სამინისტროს პირადად ქალბატონ ლიკას პირადად არის ჩართული ამ საკითხებში. ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ვიხილავთ იმ სიახლეებს და იმ ინოვაციების დანერგვის პერსპექტივებს, რომელიც ამ მიმართულებით გვინდა და ჩვენ იმედი გვაქვს ახალი ხელმძღვანელობა სამინისტროსი აქტიურად უჭერს მხარს ჩვენ ამ ინიციატივებს და იმედი გვაქვს, რომ ძალიან სწრაფად და დიდი ნაბიჯებით წავიწეთ ამ მიმართულებით წინ. სხვანაირად ჩვენ თვლით, რომ საერთოდ ქვეყნის განვითარება მე მგონი წარმოუდგენელია განათლებაში ამ კომპონენტის განვითარების გარეშე. მე მინდა გადავუხადო მოვახსენო დიდი მადლობები ჩვენ პარტნიორებს, რომლებიც მხარში გვიდგანან უკვე წლების განმავლობაში Microsoft საქართველოს, Liberty Banks, რომლებიც ამ კონფერენციის ორგანიზებაშიც არიან ჩართული, ITEX, რა თქმა უნდა 1000 ლეურის გამოწვევის ფონდს და 1000 ლეურის გამოწვევის კორპორაციას, რომელიც უზარმაზარ თანხას დებს ამ კომპონენტის განვითარებისთვის და ამისთვის დიდი მადლობა ამერიკის მთავრობას და ამერიკის ხალხს. და მადლობა თქვენ კონფერენციის მონაწილეებს, მსმენელებს, გამომსვლელებს თქვენი აქტიურობისთვის. თქვენ რო გიყურებთ, ჩვენ იმედი გვესახება და გვეძლევა სტიმული, რომ კიდევ უფრო უკეთესად და კიდევ უფრო კარგად და უფრო ხარისხიანად წარმართოთ ჩვენი მუშაობა. გისურვებთ წარმატებებს და სიტყვას გადავცემ განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილეს ქალბატონ ლია დიგაუს. მოგესალმებით პატრიცემულო მასწავლებლებო. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია თქვენს წინაშე წარსულმა ყოველწლიურად ნებისმიერ პრაქტიკოს მასწავლებელთან კომუნიკაცია და განსაკუთრებით ისეთ მასწავლებლებთან, რომლებიც არიან ახალი ტექნოლოგიების და სიახლეების მისიონერები რეგიონებში, თბილისის სკოლებში და ზოგადად ჩვენ სისტემაში. მივესალმები პარტნიორ ორგანიზაციებს, მივესალმები მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის წარმომადგენლებს და მივესალმები ყველა იმ ადამიანს, ვინც ხელს უწყობს საქართველოში განათლების სისტემაში სიახლეების დანერგვას. ყველას ძალიან კარგად გვესმის, მე მგონი ხმა ცუდად ისმის, ხო? მადლობა. ყველას ძალიან კარგად გვესმის, რომ ახალი ცხოვრება ყოველდღიურად ტემპს აჩქარებს და ეს ცხოვრება არის ტექნოლოგიების ერა. და თუ გვინდა რომ განათლების სისტემამ ფეხი აუწყოს ამ სისტემას და სიჩქარეს, ერთადერთი ბერკეტი გახლავთ განათლების სისტემაში ტექნოლოგიების ინტეგრაცია. თუ ჩვენ გადავხედავთ საერთაშორისო სტანდარტებს, ტენდენციებს, ალბათ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ UNESCO-ს იმ 21 საუკუნის უნარჩვევების ჩამონათვალში, რომელიც ყველასათვის, ყველა ქვეყნისათვის, ვინც წევრია, ვინც მიერთებულია, ვინც ასოცირებულია, არის პრიორიტეტული განათლების სისტემების ფორმირებისა და განვითარებისთვის, პრიორიტეტულია სწორედ ტექნოლოგიური უნარჩვევების განვითარება. ევროსაბჭოს იმ 8 თუ 9 ხანას ეწერენ ხანისე გამჭოლ კომპეტენციებში კვლავ ტექნოლოგიები ლიდერობს და პირველ ადგილზეა. თუმცა რაც არ უნდა ბევრი ვილაპარაკოთ ტექნოლოგიების მნიშვნელობაზე, მნიშვნელობასთან ერთად, კარგად უნდა გავიაზროთ, როგორ და რანაირად უნდა ვიცხოვროთ, ისე რომ ამ დიდ მნიშვნელობას თან რომ დიდი რისკიც ახლავს, სწორად მართოთ განათლების სისტემაში. სწორედ ამიტომ იცვლება პოლიტიკა ტექნოლოგიების სწავლებასთან მიმართებაში და თქვენ თუ გადახედავთ ჩვენ პროგნოზირებულ პროექტს, რომელშიც უკვე საბაზო საფეხურზე ეროვნულ სასწავლო გეგმაზე მაქვს საუბარი, ჩვენ სავალდებულო საგნად შემოგვაქვს
ისტის სწავლება და თუ სტანდარტსაც ჩახედავთ, კარგად დაინახავთ, რომ ტექნოლოგიების სწავლება არ არის ტექნოლოგიებთან კომუნიკაციის სწავლება. ტექნოლოგიების სწავლება არის ახალ ტექნოლოგიურ ერაში ცხოვრების ინსტრუმენტების, აზროვნების, დამოკიდებულების ცოდნის მიცემა. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ სტანდარტში კაფიოდ ასახულია და კიდევ უფრო მეტად უნდა გაძლიერდეს სწორედ მას შემდეგ, რაც თქვენთან მოვა, ის პრიორიტეტები, რაც ქვია ციფრული წიგნიერება, მედია წიგნიერება და ციფრული მოქალაქეობა, რაც ნიშნავს, რომ თითოეულმა მასწავლებელმა პირველ რიგში, ასევე თითოეულმა მოსწავლემ ძალიან კარგად უნდა იცოდეს ციფრულ სამყაროში ცხოვრების შესაძლებლობებიც და ამ სამყაროში არსებული რისკებიც, რაც იმართება ერთადერთი ინსტრუმენტით. ეს არის თითოეული ადამიანის პასუხისმგებლობა და ვალდებულებები ამ სამყაროში ცხოვრებისთვის. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ძირეულად ვცვლით ისტის სწავლებისადმი დამოკიდებულებას, ჩვენ ძირეულად ვცვლით მხოლოდ ტექნოლოგიური ინსტრუმენტების სწავლებისადმი, ასე ვთქვათ, პრიორიტეტულ მიგნებების მიღწევას და მიცემას მოსწავლეებისთვის და მასწავლებლებისთვის ტრენინგებზე და ჩვენ ვსწავლობთ ახალ ცხოვრების სტილს. ეს ცხოვრების სტილი არის 21 საუკუნის ცხოვრების სტილი ტექნოლოგიების საშუალებით, მაგრამ საშუალებები უკვე მოძველებულია, ვიცოდეთ, ახალი პერსპექტივა გახლავთ, რომ ყველა ადამიანს, ვისაც ტექნოლოგიებთან ურთიერთობა აქვს, მინიმალურ დონეზე მაინც უნდა შეეძლოს, რომ მისთვის საჭირო პროგრამების შექმნას, ეს არის ახალი გამოწვევა ამ სისტემებში და ყველას უნდა შეეძლოს და იცოდეს ინფორმატიკის საფუძვლების გამოყენება, მისთვის ცოდნის გამოყენება, მისთვის საჭირო მიმართულებით. როგორც ხედავთ, როდესაც ჩვენ ტექნოლოგიების სწავლებაზე ვსაუბრობთ, დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, როგორ მივიტანთ ინფორმაციას და რა უნარჩვევებს შეიძენენ ჩვენი მოსწავლეები თუ მასწავლებლები. ძალიან დიდია ეს გამოწვევა და ყველაზე დიდი ეს გამოწვევა ალბათ არის მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრისთვის, იმიტომ რომ ცვლილებების შესაბამისად ყოველწლიურად მოუწევს უკვე მასწავლებელთა პროფესიული განვითარების პროგრამების გადახედვა. აქვე დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ უმრავლესობა იმ მასწავლებლების, ვინც ტექნოლოგიებს ასწავლის, სწორედ სკოლის საინფორმაციო მენეჯერებიც არიან. ეს იმას ნიშნავს, რომ დიდი მისია აკისრიათ, რომ ახალი ინფორმაცია, ახალი დამოკიდებულებები, ახალი ღირებულებები, ახალი გამოწვევები სწორად იყოს მიტანილი სკოლის დონეზე და თითოეული მასწავლებელი იყოს ინფორმირებული. ეს ძალიან მძიმე მისიაა და ადვილი არ იქნება იმ მასწავლებელთა კორპუსის შესაძლებლობების გადახედვით, რაც რეალურად ჩვენ გვაქვს ჩვენ სისტემაში, რომ სწორად მივიტანოთ და რაც მთავარია, უკავშირი გქონდეს სწორი, მაგრამ მოტანა ინფორმაციის არაფერს არ ნიშნავს, არც ტრენინგი თუ ტრანსფერი არ მოხდა სკოლის ყოველდღიურ ცხოვრებაში. ჩვენი გამოწვევა და ჩვენი სუსტი წერტილი სწორედ ეს ტრანსფერია. ტრანსფერი რომ სწორად მოხდეს, აქაც გჭირდება ისევ თქვენი დამოკიდებულებები და თქვენი ძალიან დიდი ენერგია. ამიტომ მე მგონია, რომ ყოველი ასეთი კონფერენცია, რომელიც ტრადიციად იქცა, არა მარტო შეჯამების, აზრთა გაცვლა გამოცვლის, პოპულარიზაციის მიზნებს უნდა ემსახურებოდეს, არამედ ჩვენ მოველით, რომ თქვენ შემოგთავაზებთ იმ იდეებს, თუ როგორ შეიძლება რომ სკოლები მეტად გაცოცხლდნენ, თუნდაც ხვალინდელი კონფერენციის შემდეგ, რა გავაკეთოთ იმისათვის, რომ სკოლებში შეიცვალოს ტექნოლოგიების მიმართ დამოკიდებულება, რომ სწავლების ძველი სტილი გადავიყვანოთ ახალ სტილში, რომ თითოეულმა მასწავლებელმა იცოდეს, როგორც დადებითი და დიდი მნიშვნელობა ტექნოლოგიების გამოყენების, ასევე ის რისკები, რომელიც ამ ტექნოლოგიების გამოყენებას ახლავს. როგორ შევცვალოთ პოლიტიკა, საიდან დავიწყოთ სწავლება, საით წავიდეთ. ასევე ალბათ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ სავალდებულო სასწავლო საგნების გარდა, რომელიც გამჭოლ კომპეტენციად მოიცავს ტექნოლოგიებს და იმ საგნების გარდა, რომელიც ფოკუსირებული იქნება კონკრეტულად ტექნოლოგიებზე, ჩვენ არჩევითი საგნებით შემოვიდანოთ, რომელიც ირიბადან პირდაპირ დაუკავშირდება ამ 21 საუკუნის უნარჩვევების გაძლიერებას და ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს ალბათ იმას, რომ ამ ინსტრუმენტად სწორად, მიზანმიმართულად და ეფექტურად იყოს გამოყენებული ტექნოლოგიები. ამ მხრივ ნამდვილად დიდ დახმარებას გვიწევენ ჩვენ პარტნიორი ორგანიზაციები და ის ტექნოლოგიებზე ორიენტირებული
ბიზნეს სუბიექტები, რომელთაც აქვთ წინსწრები ინფორმაცია, საით ვითარდება ტექნოლოგიები და როგორ უნდა აუწყოს განათლების სისტემამ ფეხი ამ ტექნოლოგიების სწორად დანერგვას. დიდი მადლობა, რომ მობრძანდით ამ კონფერენციაზე. ყველა იმ მასწავლებელს, რომელიც გამოვა კონფერენციაზე და ყველა იმ მასწავლებელს, რომელმაც შეიძლება ვერ მიიღო დღეს ეს საშუალება, მაგრამ იმუშავა, იფიქრა და თემა მოამზადა, მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო და უსურვო წარმატება საქმიანობაში. ყველა თქვენთაგანს ასევე გისურვებთ, რომ თქვენი მომავალი საქმიანობა ყოფილიყოს წარმატებული და რაც მთავარია, თქვენთვის კმაყოფილების მომტანი, რომ თქვენ ხართ ის ადამიანები, რომელიც საქართველოში ახალი საგანმანათლებლო სისტემის ფორმირებაში, ტრანსფორმაციაში, ახალი იდეების მიტანაში ძალიან დიდ როლს ასრულებთ და თქვენ გქონდეს ეს ლიდერის და წარმმართველის განცდა. მადლობთ და კვლავ წარმატებებს გისურვებთ. მოგესალმებით ყველას. მეც ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის, მონაწილეებს, მომხსენებლებს, სტუმრებს. ინფორმაციულ-საკომუნიკაციო ტექნოლოგიების კონფერენცია ეს არის სივრცე, სადაც მასწავლებლები ერთმანეთს უზიარებთ ისტის გამოყენების პრაქტიკას, იღებთ ახალ გამოცდილებას. ეს არის სივრცე, თანამშრომლობითი სივრცე, სადაც ტექნოლოგიებით დაინტერესებული სხვადასხვა მხარეები თანამშრომლობენ, ორგანიზაციები, უნივერსიტეტები, სკოლები, საერთაშორისო და ადგილობრივი ორგანიზაციები. სწორედ ასეთი გარემოს უზრუნველყოფისთვის მადლობა მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრს, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს და რა თქმა უნდა ჩვენ სპონსორებს. Microsoft საქართველოს, iTechnics ჩვენი ახალი სპონსორია, თქვენ შეგეძლებათ ხვალ პლენარულ სესიაზე მოусმინოთ მათ მოხსენებას, მათი ახალი მიმართულება არის ტექნოლოგიები განათლებაში და გამოფენაზეც იხილოთ ისინი. და რა თქმა უნდა ჩვენს გვერდით არის ამ წელსაც Liberty ბანკი. ეხლა მინდა ვთხოვო Microsoft-ის წარმომადგენელს ლექსო კევლიშვილს მოგესალმოთ. მოგესალმებით. მოხარული ვართ, რომ კიდევ ერთხელ გვეძლება შესაძლებლობა გამოვხატოთ ჩვენი მხარდაჭერა საგანმანათლებლო ტექნოლოგიების კონფერენციის მიმართ. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ორგანიზატორებს, მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრს, განათლების სამინისტროს, ყველა თქვენთაგანს, ვინც დარეგისტრირდით და შესაძლებლობა გექნებათ, რომ ამ ორი თვის განმავლობაში დაესწროთ მოხსენებებს. მოგეხსენებათ, რამდენად მნიშვნელოვანი არის ზოგადად ჩვენი კომპანიისთვის ტექნოლოგიების გამოყენება სკოლებში, ამისთვის არაერთი პროექტი განვახორციელებთ, მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრთან ერთად, ემისთან ერთად და საომალოთაც გეგმავთ, რომ აქტიურად ვიყოთ ჩართულები მხარდაჭერაში, რაც გულისხმობს ტექნოლოგიების გამოყენებას საქართველოს სკოლებში. რაც შეეხება იმისათვის, რომ კიდევ უფრო ნაყოფიერი ორი დღე გქონდეს, გადავწყვიტეთ, რომ მცირე კონკურსი გამოვაცხადოთ. ეს იქნება დღევანდელი ჩვენი კონკურსის თემა, მინდა რომ გამოვეხმაუროთ იმ პრიორიტეტს, რაც აქვს დღევანდელ კონფერენციას, ამიტომ იქნება დისტანციური სწავლება. მიზანი იქნება შეიქმნას 3-4 წუთიანი ვიდეო, სადაც აღწერთ მცირე პროექტს, ანუ წარმოვიდგინოთ, რომ მას მოსწავლეს არ აქვს საშუალება სკოლაში რეგულარულად მიიღოს, ანუ რეგულარულად მივიდეს და დაესწროს სასწავლო პროცესს. თქვენი მიზანი იქნება, რომ შექმნათ ვიდეო, რომელშიც აღწერთ, როგორ მისცემთ შესაძლებლობას დისტანციური სწავლების მეშვეობით მოსწავლემ მიიღოს განათლება, ისე რომ არ ჩამორჩეს, ასე ვთქვათ, სასწავლო პროცესი. ძალიან მნიშვნელოვანი არის გავითვალისწინოთ, რომ ეს არის ინდივიდუალური დავალება, რომელშიც მონაწილეობას შეეძლებათ ყველა არეგისტრირებულ მასწავლებლებს, რომლებიც ამავდროულად არ არიან მომხსენებლები დღევანდელ და ხვალინდელ კონფერენციაზე. პრინციპს რაც შეეხება 5 საუკეთესო პროექტის ავტორი დაჯილდოვდება ნოუთბუქით და ასევე სამახსოვრო პრიზებით Microsoft-ისგან.
ელექტრონული პოსტა შეგიძლიათ მოიკითხოთ რეგისტრაციის გოგონებთან, სადაც უნდა გამოაგზავნოთ თქვენი ვიდეოები. ხვალ 12 საათამდე გთხოვთ, რომ მოგვეწოდოთ ეს ვიდეოები და ხვალ საღამოს უკვე გამოვალეთ გამარჯვებას. თუ რაიმე შეკითხვა გექნებათ, შეგეძლებათ, რომ თქვათ კონფერენციის განმავლობაში ვიქნებით აქ და ნებისმიერ დროს მოგმართოთ. გისურვებთ წარმატებას და ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ შემდეგ მომხსენებელს მასწავლებელთა და სკოლის დირექტორთა პროფესიული განვითარების პროგრამის ექსპერტს IEX-ის წარმომადგენელს ქალბატონ მერი ბერს. Good morning, everyone. Can you hear me? Good morning. As I'm about to introduce myself, I'm going to give you an assignment. Microsoft gives you homework, I give you homework. So I'm going to ask you, if you have a smartphone, to log into menti.com and use this code right here. Does everybody have the password? HPLobby123. As you're doing that, I'm going to go ahead and introduce myself. So my name is Mary Burns, and I am working with the Teacher Professional Development Center and the Project Management Unit through IREX with funding from MCA Georgia on a teacher professional development scheme on online learning, which you'll be taking part in the next couple of years. And I'm really here today to talk about that, to talk about online learning, which you've heard a little bit about. I want to thank IREX, thank TPDC, thank PMU, and thank whoever else it is I need to thank for this opportunity. So I understand we're the last question Mentimeter, we need to be in the first. So my talk today is a little bit about myths and realities of online learning. But before I talk about online learning, I'd actually like to see how much you know about online learning. So I'm actually going to ask you to tell me about you. What's your expertise on online learning? From 1, I don't know anything, to 5, I know everything. So I'm going to give you about 30 seconds to vote. 1, 2, 3, 4, 5. Unfortunately, I can't interpret your results anymore because I don't speak Georgian. So let's see where we are. Very quickly, I'm going to close voting in about 30 seconds. 29, 28, 27, 26. So we have a whole range here of experiences in online learning, which is to be expected. By the way, this is a free tool called Mentimeter. Where are the teachers in the room? Teachers, where are you? Let's see your hands. Aren't you all teachers? Who are you, actually? You're not teachers. So this is a free tool called Mentimeter, and you can make 3 free slides, and you can do quizzes with your students. Has anyone seen this before? Okay, so several of you have seen it. Good. So I'm going to go ahead and go on. So we have a range of experiences with online learning. Sorry, I have 2 microphones going at the same time.
So I'm actually going to really test your knowledge in terms of online learning, and I'm going to do it with a quiz show. So I'm going to read 10 statements to you, and I'm going to ask you to tell me whether the statements are myth or they are reality. But before I do that, what I'd like to do is talk to you first about learning management systems. So where are the people that have taken an online course? Can we see your hands for a minute? Who's taken an online course before? Anyone? One person? 5 people? 6 people? Okay, most likely you took an online course through a learning management system, correct? An online classroom or a virtual classroom. We call them different things. But for those of you that haven't taken them, is there an echo in here? For those of you that haven't taken them, I'm going to quickly introduce you to a learning management system. And I've shown you 3, and they're all free, and they're all available in Georgian. So the first one is edX, and the courses that TPDC creates for you will actually be created in this platform. The second one is Moodle. How many of you know Moodle? Yeah, everybody knows Moodle. It's used in Georgian universities, it's free. And the third one is Edmodo. Does anyone know Edmodo? All right, so Edmodo is a teacher favorite. It's like Facebook meets an online learning platform. But let me share with you first just the structure of some of these. Here. I could have a problem here. I do have a problem here. Oh no, I don't have a problem, sorry. Yeah, thank you. So this is edX, and these are my courses in edX, none of which I finished, by the way. But I just wanted to share edX with you because it'll be something you'll be seeing. So has anyone seen edX before? Okay, so a couple of you have. And this is just like a traditional classroom. So you've got your course, you've got a place for a discussion, a wiki where learners can create something together, and then you have your progress. I want to show you what a bad student I am. Except the internet's very slow here. Yeah, my progress is pretty bad. So I'm not one to talk to you about online learning. But you'll see there's a place for readings, there's assignments, there's week-by-week assignments, there's a discussion area, etc. So this is edX. Now let me take you into Moodle. For those of you that haven't seen it before, Moodle is coming up very slowly. And for those of you that have seen it, this should look pretty familiar, except in Georgian. So this is a course that I'm going through for someone to help them fix it, called Conflict-Sensitive Education. So here's my course. There's a calendar. You can see there's modules week by week. What is conflict-sensitive education is week 1. And there's, these things are pretty much organized the same way. A place for reading, a place for discussions. There'll be information. This is a narrated PowerPoint. Discussion forum assignment. Reflecting on your specific education context, write down one-way education programs can contribute to conflict, and one-way education programs. And I'm going to close it for now. There's not, just for you to see. One thing about edX and Moodle, the examples I've shown you, is they're called self-paced. There is an instructor, but the instructor doesn't do very much. Oh dear, so we've managed to... And the third example I wanted to show you was Edmodo. And these are some courses that I've actually created, which will please work. So this, what you'll be seeing here is an example of courses that I actually created that have an instructor. They're not self-paced. They're actually set up so that the learners have to complete the learners have to complete a course. They have to do
The learners have to complete a course. They have weekly assignments, they have discussions, there's a grade book. It's much more structured. It's like a traditional class. So it's here for those of you that haven't seen Edmodo before. Our internet is fairly slow here, so I'm just going to stop because it's not letting me what I need to do. But this is important because I want to show you learning management systems, because learning management systems are really the cornerstone, the building block of online courses. So now that we've gotten this out of the way, things I have posted are very excited. They actually want to get going. And our computer is a little bit slow, so please bear with me on this. Okay, so now, a little bit of an introduction, but now we want to get you started on your quiz. So this is the assessment portion of our talk. So I'm going to read 10 statements to you, and I'm going to ask you to tell me whether they're a myth or reality. Now, how do you say myth in Georgian? Myth? Okay. So I want you to practice, because if I can't hear you, we can't score. So you're going to say either miti, everyone? You're very, very weak. Louder? Myth would be? Reality is? All right, now I want you to pretend you're your students, and I want you to say myth. Your students are not that quiet. I want you to pretend you're your students and say myth again in Georgian. And reality? I'm an old lady. If you don't yell, I can't hear you. Okay, good. So let's go ahead and get started. Number one, statement number one, online learning only occurs in a learning management system. Myth or reality? I can't hear anything. How many of you say myth? How many of you say reality? Why are you so shy? I know Georgians to be talkers. Reality, reality, reality wins. Okay. So you say reality, and the answer is? Myth. So yes, online learning is mostly in a learning management system, but mostly online learning is very, very diverse. It can be any learning that's online. So I'm going to show you 3 examples very quickly. And the first one you may have seen before, which is just a webinar. How many of you have been in webinars? So a webinar is simply an online conference or seminar. So I'll take you through each of these 3 examples. So this is a webinar that started playing earlier, and it's actually from me. And you'll see that I'm talking... Quality Pedagogical Institutes that established a minimum score for entry into teaching. All right, it doesn't matter what I'm saying because it's not that interesting. Neither was my webinar. But you'll see that you have a speaker, you have slides, you have an area for chat at the bottom, so I can chat questions, I can ask questions. There's a whiteboard so we can write things together, we can share files, we can do tools, you can raise your hand. The speakers can raise their hand and ask a question. This is online learning. It doesn't have to be Moodle or Edmodo or edX. It doesn't have to be a learning management system. But online learning is changing a lot. It's becoming shorter and smaller, not just 6-week courses in Moodle or 6-month courses in Moodle, but what we call micro-learning, very modular learning, short little learning chunks where teachers can study something, interact with something, and they get a certificate. Maybe it takes no more than an hour or 2 hours. So this is another example of online learning made with a tool called Articulate.
So it's a very interactive multimedia tool, and it's about project-based learning. How many of you are familiar with project-based learning? All right, so you know that in project-based learning, one of the hardest things to do is write an essential question, a big question to start off your project-based activity. So this is something I developed for high school teachers near my city. So we talk about project-based learning. I'll go through it for a second. We know that you've been working on project-based learning. But I want to, and then I give them examples of this is an essential question, this isn't an essential question. They have to figure out why. And you can see how it's organized. It's very visual, it's very brief. So this takes them through understanding what an essential question is, the characteristics, comparing essential versus non-essential, the characteristics of an essential question. But what I want to get you to is at the very end, there's a quiz. I can never get to it. Keep going. And I made it so you can't fast forward ahead. And now it's your turn. We're going to have it. So now you come to the section where the teachers take a quiz. They've just learned about essential question. So this first one, how does technology change, influence economic growth? For those of you that know project-based learning, is this essential question or a non-essential question? Anyone know? You can. So this is an essential question. So the teacher votes, she submits, and it says, yes, correct, you are right. So we'll go on to another one, just so you can see. What are the main branches of engineering? Is this an essential question? No, it's very narrow, there's a correct answer. But let's pretend I've made a mistake. I say it's an essential question, and it says, no, look at the question again. So it gives you a little bit of feedback. So when the teacher finishes at the very end of this, if she gets a certain score, she gets a certificate, and she's passed essential questions. Now she has a competency in essential questions. So this is an example of online learning, very brief, not a learning management system. It can be in a learning management system. And the third one is interactive video. Are any of you familiar with Play Pause It or Edpuzzle? All right, some of you. So these are good tools to have because they let you take video and insert questions. So this is another thing that I made for teachers to show them how to do facilitation techniques. So it's video, it starts. Facilitation is about making it easier for groups of people to understand each other's point of view. So sit back for a few moments and put aside responding to those urgent emails as we share some of the good stuff with you and highlight the poor practices you ought to be on the lookout for. And may your business meetings be forever improved. So now it instantly, in the middle of the video, it asks a question, a comprehension question. Was Mary listening? I submit, it's based on the video, and sure enough, I continue. The best facilitators carefully assess the needs of those in the meeting. Because at the end of the video, this is the disco portion of our show. Because at the end of the facilitation practice is this interactive video. Meet Coach Nicola, your new MLC coach. She's young. She's just stop her. She's not ready. We're not ready for her yet. So at the end of these last two, you could have, when you get your quiz, you can have a little certificate that actually takes you on, or says basically, okay, you've passed this, you've received credit for this particular activity or competency. So let me take you on to quiz number 2, question number 2. It is easier to complete an online course than a face-to-face course. Is this true myth or is this reality? Reality, how many say reality? How many say myth? Reality? Myth? Reality
problem in online learning is that people drop out. It's what we call attrition. So nobody really knows how many people drop out of an online course or an online program. But the lowest estimate says 40%, and one of the higher ones says 60%. So about half of online learners complete their courses. So it's not that easy to complete an online course. And in the United States, we know that university-age students are 2 to 3 times more likely to drop out of an online course than a face-to-face course. Now, why is that? Well, first of all, before we talk about that, let's talk about what that means. So let's say you're taking your online course, your first TPDC course, and there's 20 of you in class. There you all are. Hello, these are your classmates. You're in edX, you're taking your class. Now, if we use the low number, the 40% dropout rate, now we're down to 12 students. And if we use the 50% dropout rate, we're down to 10 students. And if we use the 60% dropout rate, we're down to 8 students. What does that mean for you as a learner? Well, you have fewer people in your class, you have fewer ideas, fewer diversity of ideas, fewer people to share with. You might be able to do certain assignments because you don't have enough people for a group. It really impacts the quality of your learning experience. You have fewer people to rely on. And programmatically, it's bad for the online learning program. It threatens the quality of it, the viability of it, the cost effectiveness of it. It really threatens the whole reason for why we do online learning in the first place. Now, that's the bad news. The good news is we know why people drop out. And they drop out because they're alone. So there are certain types of courses that are better for lowering dropout rates than others. And the worst thing for an online learner is to be alone. For you to take a self-paced course on your own with nobody else and no instructor helping you. Because as soon as the learner encounters a problem in a self-paced course where he or she is alone, goodbye, he's gone. And that increases our dropout rates. So the most successful types of courses are online community courses, like what I showed you, tried to show you in Edmodo, but couldn't, with a teacher and with really active online learners. And these kinds of courses have much lower dropout rates than self-paced courses. So, we will move on. In online learning, I can work alone or I can work with others. Is that a myth or reality? I can't hear you. Talk with your colleague. All right, where are the myth people? How many say it's a myth? Myth people, 1, 4, 5, 6. Reality people, where are you? I can work alone or with others. The answer is, you say reality, the answer is reality. Yay, yes, to a point. This depends on how the course is designed. So this is important for those of us that will be taking an online course for the first time. Any professional development is face-to-face, online, or a mix of the two. So when you have a blended approach, if you have an online course that's blended, where you do some of it online and some of it face-to-face, you'll absolutely be working with others. And you can be working alone, too. But it also depends on the organization of the course. Is it self-paced, where I work alone, I do everything on my own time? Or is it cohort or classroom-based? If it's classroom-based or cohort-based, you'll work with others and alone sometime. But if it's self-paced, you'll always work alone. And finally, the third is the way the course organizes communication. So it's very important, it's asynchronous communication. We're communicating in real time through chat, etc. Slow down. I'm going to slow down. So I apologize, I come from a part of the country where we talk very, very fast, so I'm going to slow down. This is hard. So a synchronous course
is people communicating in real time, like Irina coming up to me and saying, Mary, slow down, versus asynchronous, which would be Irina sending me an email that says, Mary, slow down, and tonight I read it, where there's a gap in the communication. So courses that have synchronous communication, a course could be organized with synchronous communication, real time, asynchronous, not real time. You can have both, and a lot of online courses have something you do online together and something you do offline together. So again, whether you work alone or you work with others really depends on the design of the course. Okay, let me stop because this is a lot of information. Any questions so far? Anything you'd like to ask before we move on? Any questions? Anything you'd like to ask before we move on? Any question you have? Anything that's not clear? So, here's your fourth statement. In online learning, course content is always transmitted through readings and or video. Myth or reality? Talk among yourselves, myth or reality? Who says myth? Where are the myth people? Who says reality? Who's afraid to vote? Most of you? All right, you have to vote. All right, myth people, where are you? Who says, no, that's a myth? Okay, where are the reality people? Yes, you're right, always reading video. Okay, the reality people have it? The answer is, it's a myth. Now, I'm going to talk about this in a second. Oh, actually, let me go back. It is true that the way we've tended to organize online learning is to make it very, very content heavy. Lots of readings, lots of talking head videos. Somebody standing in front of you like me, blah, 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 put on a video for 20 minutes. Unfortunately, we've used a very innovative medium, and we've used very traditional instruction in that innovative medium. But we can create content and help teachers learn content and skills in ways that don't just dump information on you. But we have to be a little more creative about it. It takes time and it takes money. That's why everybody puts readings online, because it's fast, it's cheap, and it's low bandwidth. So I'm going to show you 4 examples, 3 of which I've created, and I'll explain the first one. The first one is a scenario. And so I wanted to teach teachers about how to be coaches, but I didn't want to give them, pages and pages of information like this that they had to read. So I created little scenarios with a fake coach named Nicola. And it's Nicola's first day at university learning how to be a coach. She's been trained. And they have to watch her and say, oh, she did a good job or not a good job, and why. So I'll share that with you. So this is an alternative to that kind of information dump. Hopefully this will work. This is where any classes. Already heard the music that starts out. I'm sorry, our internet is slow here. But I'll take you through one scenario. You should feel free to dance.
Meet Coach Nicola, your new MLC coach. She's young. She's just been trained by Comet. She's enthusiastic, and she is so excited to be your coach. I'm so excited, and I just can't hide. But she doesn't have a lot of experience coaching. So you, as an experienced instructor and coach, will have to help show her the ropes and help her become an excellent MLC coach. Let's get started. Hi, so thank you so much for letting me sit in on your class. I really enjoyed it. Let's talk a little bit about it. I'm so sorry, that was such a bad class. Yeah, I could tell you were having a lot of problems with your teaching. Just to make sure, this is Nicola, and she's just gone to her first teacher, and she says, thanks for letting me observe your class. And the teacher says, oh, I'm so sorry, that was a horrible class. And Nicola says, yeah, you were having a lot of problems. Then I ask everybody, the learner, what do you think? Is that the right response? Yep. So your choice is, I'm going to ask for the translator to read them. Nicola should have remained neutral and said nothing, not say that she noticed the instructor struggling, or B, Nicola should have told her why she thought the class was bad, or C, Nicola should have said she thought the class was good, even if it wasn't. What would your answer be? A, B, or C? A, B, or C? You say B? Okay, so we have a B, that Nicola should have told her why she thought the class was bad. No. So you don't agree with the teacher ever that her class is bad if you're a coach. Even if you think it is bad, because coaching is about relationships, and if you start judging other teachers, it'll damage the relationship. So never lie to a colleague. It's important to be honest, but neutral. And then it says here, click done to see what should have happened. So here's the scenario again. Hi, so thank you so much for letting me sit in on your class. I really enjoyed it. Let's talk a little bit about it. I'm so sorry, that was such a bad class. Why do you say it was bad? So here is the way Nicola should have done it, where she says, well, tell me why you think the class was bad. She's not saying she thinks it's bad. So this is teaching about coaching. It's information about coaching, but it's an alternative to reading about it, and it's an alternative to sort of a video talking head. So let me show you a couple more examples. So when I would work with teachers and teach them about learner-centered instruction and forming groups, I often gave them a reading, how to form a group, but they never did it. So this is an example of how to form groups. Compatibility teams are teams comprised of 3 to 4 students whose personalities allow them to work together well. The plus side is that temperamentally students should get along. The minus side is that students don't learn how to deal with conflict or different ideas or different personalities. We could divide students up without thinking about it. For example, you 4 work together and you 4 work together. We call this convenience teaming. The plus side is convenience teaming is easy for teachers. The minus is that it may create all sorts of problems when the activity is being carried out. For example, what if one group gets all the best students and another gets all the weakest students? I realize this might be a little bit hard for translation, but that was just an example to show you, rather than giving someone a reading, if we're creative and take advantage of the medium of online learning, we can have little animations that engage learners where they learn the same content they would in a reading, but in a much more engaging way that really is very visual and a little more interactive. So I'm involved in a reading program in Honduras, and we're going to work with teachers there, primary school teachers, on how to teach reading. And reading is very complex, but we don't want to give them a big book on how to teach reading. So they're going to come to professional development and we'll teach them there.
But in the meantime, they have to learn some information, and they don't want to read a lot of paper. So I created a little game. It's in Spanish, so we don't need translation. And rather than preparing them with lots of reading or lots of video with someone talking, it's a game. They go through the game, and they learn how to teach reading. So it's based on a US TV show called Jeopardy! And nothing's filled in right now, but there's five competencies associated with reading. There's phonemic awareness, phonological awareness, vocabulary, fluency, comprehension. And so each category will be filled in. The questions are easier to harder. So let's say I want to learn about category 3. Let's say it's fluency. I could take a hard question, a 400-point question. It pops open. The question will be here, it's not here now. There'll be the false answers, the distractors, and I have to decide, is this right or wrong? It's correct. And then it takes me back to my screen, and I already see that I've already got 400 points. So this is a way of helping teachers learn content that's through games, where they're looking at something, interacting with it, trying to figure out what the right answer is, and in the process they're learning. And it's an alternative to reading and to somebody talking at you with a video. And the reason I share this is because I want folks to see this is what online learning can be versus just readings and plain videos. And finally, a lot of online learning is video, and a lot of content is transmitted through video, and a lot of it is simple but quite good. So this is a course from the University of Pennsylvania called Modern Poetry. He's talking, is he talking to his nose? He's talking, yes, he's talking to his nose, and about the two of them are related. And you'll see there's an instructor with his students. And he's doing 3 things here. They're looking at a poem. Kind of like an ode to his nose. And, Molly, can you characterize this nose? Is it just any old nose? No, it's a very strong-willed nose. It's a very curious. So he's doing 3 things if we were to watch the whole video, which is available on YouTube. Number 1 is he's helping students learn content very deeply. Number 2 is he's modeling really good questioning techniques. And number 3 is he's modeling deep thinking. So to take you back to our quiz, these are, so when we want teachers to learn content and skills online, we don't have to throw lots of readings and video at them. We can have short, more interactive type animations to help people learn content and skills. So let me move on. Okay, online learning is not as effective as face-to-face learning. Is this a myth or a reality? How many of you say myth? How many of you say reality? How many of you say nothing? That's most of you. Where's the myth, people? Online learning is not as effective as face-to-face learning. How many of you say that's true? It's not. Okay, it looks like the myth people have won, and the answer is yes, you are correct. Mainly, but it depends. Oops, that's my, sorry, you're supposed to move ahead. So what does the research say? There's a lot of very good, rigorous research on online learning, more and more. So first of all, we know that if activities are equivalent, online learning can be as effective as face-to-face learning. Next, we know oftentimes that virtual instruction produces student learning outcomes that are actually as good or even better than face-to-face learning. But what we know about online learning is it all depends on the same characteristics that characterize good face-to-face teaching. So you need well-designed courses, good content, well-trained and well-supported teachers, and students really actively engaged. So online learning needs good design and good inputs, just like face-to-face learning. And if it has it can be as good as face-to-face learning.
So, number 6, online courses take less time than face-to-face courses. Myth, reality. What do you think? Less time? Myth? More time? Who says it's a myth? It's less time. Who says it's reality? Your answer, so it looks like the reality people have it, and the answer is that it is a myth. One of the biggest myths in online learning is that it's faster and quicker and easier than face-to-face learning. But in fact, online learning takes a lot of time. And this is the second reason that people drop out. They don't realize how much time it takes. Why? Because you have to communicate through technology. If I have a question, I can't just tap you on the shoulder and say, hey, do you know the answer? I have to send you something or call you. I'm interacting with technology. But the reason that online learning takes so much time is because of us and who we are. I sit down to do my online course, then I'm on Facebook. Or I don't want to do my online course, I procrastinate. I do everything but my online course. I go shopping, I watch TV, or I do my online course for a minute, then I get up, I leave, I do something else. We humans are procrastinators. So, if you're taking an online course, and you will be, some tips for you. Make the course a priority, set aside time to work on it, do it with a friend, make a study plan and a schedule, get rid of distractors, set goals for yourself, reward yourself for completing those goals, jump ahead and do what you can when you can, and finally, ask for help. So questions, comments on any of this so far? Anyone? Anything? All right, so we will move on. I need to be an expert in technology to do well in an online course. True? Is that a myth or reality? Some say myth. Who says reality? I have to be an expert in technology to do an online course. Few of you. How many of you say, no, you don't have to be an expert at all? Okay, most of you are saying nothing. I'll go back again. I need to be an expert in technology to do well in an online course. Myth or reality? Who says myth? Myth. Who says reality? All right, you say it's a myth, and let's see if it is, and yes, in fact, it is a myth. Congratulations. Yeah, so there's a number of factors that contribute to success in online learning. And the first one, set of factors, is personal. I'm responsible, I work well on my own, I'm persistent, and I have what's called self-efficacy. I believe I can do this and do well. Sorry, that says personal up there, very bad. Next is the nature of online learning itself. So I know how to manage time, I know how to read online, I know how to write online, I know how to manage information, and yes, I know how to use the technology. I know how to navigate my learning management system or play a video. But you'll see the technology is just one small piece of this set of factors. And third is the course design itself. So we already know that courses that are cohort-based, learners are more successful. We know that when there's a blended approach, learners are more successful. So I apologize for the print, and I'll show you what this says. So much depends on the course design, on whether teachers have infrastructure, access to technology, support materials, on the quality of the instructor. The instructor has to be good and well trained, and accountability and support. People are making us do it, and they're supporting us as we do it. So do you have to know technology? Yes. If you don't know technology, will you fail your online course? Absolutely not. A good instructor will help you succeed, even if you struggle with technology. But the most important of all these skills that you need, the factors, are the personal ones. I'll do it, I'll set aside the time, I'm disciplined. That's the biggest determinant of success in online learning, not the technology. Okay, number 8, if you want to be an effective online instructor, technology training is not enough. Myth or reality? If you want to teach online, it's enough to be trained in technology, nothing more. Say it again? Reality? Anybody else say different?
You say reality, who says it's a myth? So where's the reality people? Yep, technology training is not enough. Technology training is enough. It looks like the reality people have it. And the answer is, that is correct. It's reality. So the single biggest factor in a good online course, a successful online course, is the instructor. Just like in classrooms. You have a good instructor, you have a good course. So we oftentimes put people online and don't teach them how to teach online, or we teach them how to use technology and that's it. But a good instructor knows the content, just like a good instructor, just like you guys. And they know how to help online learners learn the content. A good instructor has good facilitation skills. He or she knows how to ask questions, how to get the group to work together, how to manage conversations, how to summarize, how to motivate people. A good instructor knows technology and how to help the teacher, the online learner, use it. But more important, a good instructor knows how to help people learn through technology and how to learn in an online environment. And finally, a good instructor has presence. If I need you, I'm an online learner and you're my instructor, you answer my email, like in an hour, 2 hours, 3 hours, not 5 days or 5 weeks later. Good instructors have emotional presence. If I have a problem, the instructor will help me. A good online instructor has social presence. She gets the groups to work together. A good instructor knows the content, knows the technology, knows her online learners, and shows that she cares, just like an offline instructor. It's the same thing. So, I have to have a computer, and my school has to have internet access if I'm going to take an online course. Myth, reality. Myth, who says reality? Who says myth? This is a myth. I don't need a computer, I don't need a laptop, don't need anything. Just a couple of you. How many of you say this is absolutely true? Reality. Most of you are saying nothing. The reality people have it. Okay, so reality, let's see what the answer is. It's a myth. Kind of. So I'm not going to tell you that it's not important that you don't have a laptop, or that you have a computer, or that you don't have internet. But increasingly, what we're seeing is more and more people around the world going online through their cellular networks. And I actually pulled up an online course to show you on my cellular network. And of course, it's now not working. But you can access courses through smartphones. And increasingly, online courses are being developed for smartphones and for tablets. So here's one I developed for smartphones. But absolutely, the user experience is better with a bigger screen and with better internet access. But yes, you can do your online courses through smartphones, through tablets, and not necessarily through laptops. Okay, finally, last question. Online professional development program involves much more than just online courses. Myth or reality? If you get an online courses, you get a program. Yeah. Yes? So that's reality? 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 Who says reality? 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 Who says myth? None of you. All right. So the answer, you're saying reality, and in fact, an online program, you're correct, an online program is, courses are just part of your online program. And the platform is just part of your online program. Online learning is a system, and this is what TPDC is building. So it's like building a house. You need a vision, what should this look like? You need planning, you need infrastructure, you need standards, you need evaluation, you need well-trained online instructors, you need accreditation, principal support, funding, orientation for online learners, you need a rollout strategy, which teachers start first, you need tech support, you need coaching and follow-up. You
need a lot, just like if you were building a school. It's not enough to have a building, you need all the other parts to make a school. You need the people and the processes. So, I think you did pretty well. Whoops. I'm sorry, I worked a long time on this particular slide. You have to see it. So I think you did pretty well. Now, let me ask you, do we have time left? If we have time left, what questions do you still have about online learning? And I'm going to send you back to Mentimeter, where you were before. And, oops, it's loading. I skipped one of the questions in Mentimeter. But you can either ask your questions of me, or you can actually put them in Mentimeter, but let me bring it up for you. So I'd like to hear your questions. What wasn't clear? What are you not sure about? So is this question 3 or 2? I think this might be question, yep, question 3. So what questions do you still have about online learning? Anything. Anything you're not sure about, anything you'd like to share, et cetera, et cetera. Anyone? It's your turn to talk. I'm done. Yes? Down here. Ekaterina, what do you think about mobile learning? Is this our future? About mobile learning. So the question is about mobile learning. Yes. You all hear me? Yes. What do you think about mobile learning? It's better. Say it again? It's better. You like it better? Yes. Why? Because I can say this in English. So when we say mobile learning, we're really talking about this, or a tablet. Do you guys prefer working on your smartphones, or how many of you prefer working on your phone? Yes. Okay. So the nice thing about what TPDC will be doing is the courses they will develop will be for a smartphone or a laptop. So you get to choose. I mean, I personally don't like learning on my smartphone, but I'm an old lady. But many of you are very young, and so you love this thing. You're connected to this thing in a way that I'm not. Any other questions, or questions here that someone should translate for me? All right, I'm going to end, and thank you very, very much for your time, and good luck in your online courses, which you'll start taking either in the next year or 2 years, and I wish you all the best. Thank you. ეხლა მინდა თხოვო ჩვენ შემდეგ მომხსენებელს, ჩვენ სტუმარს იაპონიიდან, პროგრამა პანგიას თავმჯდომარეს, ქალბატონ იომიკო მორის. Ucha.
გამარჯობა. მე მქვია იუმი მორი. I am from Kyoto, Japan, and I am very happy to be here, and I like to thank National Center for Teachers Professional Development to have opportunity to speak here today. And I am so excited to hear that all these beautiful teachers are gathered here, and I am very happy to share my story about Pangea. Okay, I don't know how many people know what Pangea means. Somebody has the hand. Yes, so some people here answered it correctly. Pangea means a supercontinent, when it used to be all the continent was one. I named my project Pangea because I started this project after 9/11, 2001. I was in the United States when this happened, and I actually had booked my flight on the plane which crashed in the Pennsylvania United Airlines 93. I was at that time toy developer who worked with the MIT Media Lab as the visiting scientist, and I was also working with the Toys R Us headquarters to have the new toys. So I had this meeting planned on 9/10 in New Jersey and was going to fly from Newark to San Francisco on 9/11. But why I'm here today is because on Friday I have received a message from Toys R Us that the marketing report wasn't ready, so I had to delay my meeting from 9/10 to 9/11. So I ended up canceling this flight from Newark to San Francisco. So that's why I am here. I am a president of a non-profit organization in Japan, and why I started a non-profit organization is because of this incident. Before that, I was making money for proposing my toy idea to different companies like Toys R Us or Fisher-Price, and I was a manager in Tommy Toys. So this changed my life and started this project Pangea. So somebody got the right answer about what is Pangea. I didn't name my project Pangea to have everyone think the same way. I think it's not possible. Everyone has a different way of living and the beliefs. So as the UN says, we are now living in the era of diversity. So with the different ideas, I wanted to create the program using ICT so that children have skills so they can communicate and able to have the skills to collaborate and think about the solution together.
despite all the differences they may have with the languages, with the religion, with the different economic background, and of course the time differences. So after 9/11, I have seen this vicious cycle happening in the States, which was ignorance about other cultures can lead into the dangerous stereotypes and the fear of unknown, so seeing a particular group as an enemy. So this was 2001, and it does sound quite familiar with what is happening in today's world too. So I think with this respecting cultural diversity, as UNESCO proposed 2001, this global citizenship education is a very important part for SDGs, Sustainable Development Goal. And so all of you very much have a big responsibility at the classroom with your student, with the already full hand with many different subjects. And on top of it, you also now have this ICT, the internet education, and also global citizenship education. So I think it's the same situation in Japan too. Teachers kind of have so much things, tasks in their hands, try to keep up with everything. And so I'm here to say to you today that some part of it, which is for GCED and for ICT, some part of it, we can offer you the very enjoyable activity, which not just the youth or students, but the teachers also can have a great time in your classroom. So my organization's mission is to create and fostering a personal bond among the youth worldwide. So as I said, breaking barriers, languages, distances, these things. I call it university playground. So when I use the word play, some teachers or educators have reactions. It's not the playthings, what we do in the school. But yet, my great mentor, Professor Mitchell Resnick at the MIT Media Lab, who just published a great book called Lifelong Kindergarten. I think the education takes place, learning takes place when children are having a great fun. And so with that idea, we try to be competitive with the games like Nintendo and things that the Japan have provided to the world. I compete with those people that our contents have to be great exciting for children. So then they are attracted to be involved and really learn a lot from the program. So we also calling it peace engineering. Peace engineering, we think it's important that many of the technologies and the engineering goes to more for the weapons and the technologies, but I kind of thought that wouldn't that be very wonderful if these engineers spend their time to utilize that skill for the peace. So in Pangea, we have about 300 volunteers. Some of them are like teachers like you, and some are the engineers, and some live overseas, but we are connected online to create this platform and a program worldwide.
So if you have internet technology in your classroom and just using it as a typewriter, that's a big waste. You have to really present the opportunity how the internet can connect people and people. It's not so easy. At the MIT Media Lab where I was there, they sort of thought that the internet can change the world, and it did change the world in fact, but it did not make friends of everyone. Sometimes internet can bring fightings too. So we have created this program, the platform that the children can connect to each other, even they don't speak the same language. Okay, so some of you here listening translations, and so that's exactly the situation we have in the world. The 80% of the world don't have the English as a native language. So for the business world, it's obviously the advantage to be able to speak English. However, for general population, if you want to have these connections amongst the youth, it is also should be available for them to be able to use the comfortable language. If they want to use the English because they want to improve their English, that's fine. But if they are not so good in English, they still should give them the opportunity to able to use their native language to make friends with the world, is the idea. I have been doing this already almost 15 years in the different countries. And so this is the image that what we are doing. When we are apart in a different location, different countries, there's a wall between us, which I cannot see who you are. But we have tried to identify what are these bricks are, and then trying to get the whole, so you can start to peek from this whole. And these are such as shared tasks, so children can enjoy the same contents even if you are in Japan, in Korea, or here in Georgia, or in Kenya, or in Cambodia. Then the language, we have developed the communication system that utilize the machine translations with the pictogram combined. And this machine translations, not just the Google translation, we developed our own dictionaries so it can translate better, and so children do communicate fine. And shared personal information. That's something that the people are very much concerned. When you share the personal information, there is always danger on the internet. So we do have the system where it's closed to outside. It's only open to youth who are participating in this program at the location. It could be the school, or it could be the museum, or it could be the library. So the difference from like online training that you do one person to one person, or one person to main computer, our activity brings the children onto a location. So the group of children gather together. And I think that school is a place where children gather. And there is a great merit for that, because they learn how to behave in the society, in the group.
So I think it also applies how to use appropriately and friendly online. This is one of the survey that we do. You know, Japan and Korea, with the government, we don't get along. Although we are neighboring country, we don't get along. But with our program, before the activity and after, we ask Korean children, what do you think about Japanese? Like or sort of like is 26% before the activity. But after the activity, that became 70%. That's substantial difference. That's because children start learning person to person. They can be very similar to you or they can be different from you, but what you necessarily hear or read on the news or from the people around you may not be always true. They start seeing person to person. So with this, we have this over 300 volunteers and had run over 700 activities, and the participants have become 10,000 children. And why I'm here is because I wanted to present this project, and I hope to find a future opportunity so that your school children can also be part of this project. We have right now running this Kenya. We do run with the National Museum of Kenya, where we got the Japanese government now funding for next year. Then Korea, the Mises Center. And we also run our project in Malaysia, where there are Malay and Hindu, Indian people, and the Chinese. And they do not interact each other in the community. They go to different schools. But in our program, we gather all three participating together, and it had worked very nicely. So, our program, not just online, but it involves real space and the net space. It integrates too. You teachers do have the real space where youth actually come to school, and there is a net space. So to integrate too, to utilize it, things will become more familiar to you and easy to start getting into the net space. I'd like to show you the video. Children are intensely looking into something. On the other side of the screen, they see Kenyan children. Children from different countries can become friends, even though they speak in different languages. This is made possible by non-profit organization Pangea. The concept of Pangea has started after the extraordinary event. あの時に、ちょうど落ちちゃった飛行機に予約を入れていて、3日前に仕事の都合でキャンセルをしたところから、命拾いをして、なんでこういうことが起きるんだろうと、どうやったら起きにくい世の中になるのかなっていうのを非常に強く思いました。Pangea project was started by the two who escaped the airplane that crashed.
We are holding the activity using web camera for the day. Participants from Kenya and Japan will play together. Jambo Dinara, Uni Natsuki. Their common language is pictograms, originally developed by Pangea, called Picton. To supplement Picton, they can also use the automatic translation robot called Gengo. But do you want to meet them again and play? Yes. Pangea has one and only rule. それは人の嫌がることをしないということです。 How our next generation will be able to accept other cultures and how they will be able to build bonds with other people in the world. Our future is in their hands. So, Mary have talked about the face-to-face meeting issue, and so our challenge is no face-to-face meeting and no shared language, and can we still bond is our main challenge. And so, what you saw with Kenya was the webcam activity, but we also have a local activity which you can do it in your school. This is PangaeaNet, and the net space infrastructure is called PangaeaNet. We make ourselves. The outsiders cannot enter, and so children are safe to disclose themselves, post the photos, things they like, and these things. So there are 4 clicks to the earth, from their home, village, and country, and earth. This is the house. You can see they use the analog drawing kit to create the house on the internet. So not everything is done digitally. They can use this analog tool to create a digital house. And this is the village. Village is like a community. So your school name can be the village name. And then the country, then the earth. So from the earth, with 4 clicks, you can go to anyone's house. So this kind of sense gives the sense of global citizenship. So the earth is for everyone, and there are boundaries that you have it around you. But still, this distance to the earth, for everyone, it's the same. So we created this Picton and the machine translation. This is the second version that we created in last 15 years. And children love using this. And I developed this as like a postcard. They can use it as like a whole drawings combined with the machine translations. If you want to see written in your partner's language, you can see it.
and you just drag the box and then have the machine translations. Like this. This is in Malaysian language. So, Pangea is held in schools, youth centers, universities, museums, and libraries, and we connect. When we do webcam, of course we have a time difference, so we have to match the time to meet together. But as you see it, they really have a great time. And then, for those people who becomes the facilitators, we give the trainings, and if it will be done in a school, the people like you will be trained as a facilitator. We have the facilitator training program. And these facilitators from the different countries, different language group, can exchange and ask questions through this multilingual BBS. So usually, because the program is the same everywhere, they do have the similar problems. So people who have this problem can share their experience. And they can write in a language they feel comfortable with. And actually, that's a really nice system, like this. It's in English. So we have 5 levels of training program. So Pangea is a very children-friendly ICT platform for GCED. And we have done this 15 years. And when I went to Seoul to present it at the GCED conference, many people in Africa and other countries were quite impressed that we already have this kind of contents running. And so I would very much like to see this happening in this country, Georgia, and Georgia being the hub for Eastern Europe. And then I plan to have this in South America, and then also, of course, United States and Canada. Canada is very interested running this project. So Pangea, not just a program that I've shown you, I also like to share this very exciting summer program that we run in Kyoto, and I'm currently applying for 2016年夏、京都大学に世界5カ国から35名の子どもたちが集まってきました。これは子どもたちの国際交流を通じて平和な世界の構築に取り組む NPO パンゲアが主催するサマースクールキッシーです。5つのチームに分かれ、夢をテーマにした作品を So this is summer school, and I'm applying for funding to bring the children and the instructor to participate. It's a limited number, but if I get funding again next year, I'd like to invite one Georgian teacher and maybe 2 children. 状態で新しいものをアイデアを作っていくという、多分世界中に例がない取り組みじゃないかと思います。こうしたツールを使い、夢というテーマからどんなコンセプトで何を作るのか、チームで話し合い制作していきます。 One team consists of 3 different language groups. 子どもたちは we developed this collaboration. 共同生活を送りながらこのプロジェクトを進めました。15 Japanese children, 15 Korean children, and then the other countries, 5. 作品の制作では
工作が得意な子はアートディレクター、プログラミングの得意な子はプログラマーなど、子どもたちそれぞれが得意な役割を果たします。翻訳装置があっても意思の疎通がうまくいかないことはあります。でもそんな時はあらゆる手段を使ってお互いの考えを理解し合います。喧嘩や分裂ではなく対話し、互いに歩み寄ることを学ぶ姿が見られました。そんな過程を経て夢をテーマにした5つの作品が完成しました。近藤先生は今こちらに突っ込んでいますが、武器を持たない優しい人だけが乗れる鉄道。夢の切符を装置に近づけると列車が動き出し、世界をつなぎます。 So we used a small computer called Cricket, which is invented by Miss Resnick, and now these are in a Mindstone computer sold by Lego. 違う文化を持つ人たちが一緒に踊り出します。さまざまな人や動物が暮らす夢の社会。手をつなぐとスイッチが入り、悪い夢をバクや鳥、ユニコーンが食べてくれます。海の声が知りたくて、君の声を探してる。このチームの夢はいじめや喧嘩のない学校。最初は喧嘩していた子どもたちでも、カウンセラーがやってくると喧嘩が止まり、他の子どもたちと輪になって遊びます。最後にこちらのチーム、手紙がやってくると自分たちで作った音楽が流れます。多文化が共生する社会、子どもたちはできるのになぜ大人たちだとそんなに難しいんだろうっていうことも含めて、それでこの多文化が共生している形っていうのははるかに豊かだし、みんなにとっても楽しい。それをこのキッシーを通して世界に発信していければなと思っています。異なる言語、文化、価値観を持つ子どもたちが共に過ごし、一つの夢を紡いだ8日間。つながり合うことは可能であること、そしてその尊さに気づいた時間でもあったのかもしれません。So do you like Kissy? Does anyone want to come to Kissy? Yes, I see. Great. So that's the end of my presentation, and I'd like to say at the end, Madoroba. შემდეგი მოხსენებელი მასწავლებლთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის ჟურნალ-მასწავლებლის ელექტრონული ჟურნალ-მასწავლებელი ჯის მთავარი რედაქტორი ნატალია იგოროვა.
მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა კონფერენციის ორგანიზატორებს, რომ მაქვს შესაძლებლობა ვისაუბრო ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად იმ უმნიშვნელოვანეს კომპეტენციისა და უნარის განვითარებაზე სწავლებაში, რასაც მედია წიგნიერება ქვია და ეს ორი ამბავი დავაკავშირო ერთმანეთთან, რადგან ჩვენ თითოეული ჩვენგანი სწორედ განათლებაში ამ მნიშვნელოვან ნაბიჯებს ვდგამთ და აქეთ მიყვარს ჩვენი განათლების სისტემა და ჩვენი ცალ-ცალკე არა ვართ ამ საქმეში, ანუ კომპეტენციისა და უნარის განვითარება ერთად არის. ჩვენ ყველანი ვთანხმდებით იმაზე და სადაო აღარ არის, რომ ნებით თუ ნებულიათ ერთშვენიერ დღეს ჩვენ გავიღვიძეთ და ყველანი აღმოჩნდით გლობალური სოფლის მოქალაქე. და გაიხსნა კარი ინფორმაციის ხელმისაწვდომობაზე და ინფორმაციის გავრცელებაზე ძალიან მარტივად. რამაც, რა თქმა უნდა, შექმნა ახალი პრობლემა მედიასთან ურთიერთობის და მე შევეცდები ამ პრობლემაზე თავი რომ არ შეგაწყინოთ, ისე გესაუბროთ. ჩვენ უნდა ვაღიაროთ ის ამბავიც, რაც გლობალური სოფლის მოქალაქეები გავხდით და დავიწყეთ თანამედროვე ტექნოლოგიების ინტეგრირება განათლებაში. უნდა ვაღიაროთ, რომ მედია ჩვენს აუდიტორიებსა და საკლასო ოთახებში შეასწრო მედია უნარებს, ანუ მედია განათლებას. ტექნოლოგიები უფრო მალე შევიდა განათლებაში, ვიდრე ის უნარები, რაც ამ ტექნოლოგიების გამოყენება სჭირდებოდა განათლებაში. მე მინდა ერთი კონკრეტული მაგალითი მოგიყვანოთ, რომელიც არც თუ ისე ცოტა ხნის წინ ჩვენ სოციალურ ქსელებში დაგვემართა. ამბავი იყო ასეთი. ჩვენ ყველანი ვართ სოციალური ქსელის მოქალაქეებიც, ასევე და ვსარგებლობ ფეისბუქით. ერთ-ერთმა ცნობილმა ქალბატონმა ჩვენ სფეროში, რომლის დაწინაურება შესაძლებელია თავის Facebook მეგობრებს არ გაჰკვირვებოდა, გამოიყენა Facebook-ის მიერ შეთავაზებული ძალიან სახალისო აპლიკაცია და გაავრცელა ინფორმაცია, რომ ის დაინიშნა საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიან ელჩად. რა თქმა უნდა, გამოხმაურებამ არ დააყოვნა, მეც არ დამეზარა და მივყევი ამ გამოხმაურებას და დავთვალე, რომ ქალბატონი, რომლის დაწინაურება ეჭვს არ გამოიწვევდა და არც სათაური გახდებოდა სათო ვინმესთვის, კომენტარით მე არ ვამბობ ემოციურ გამოხატულებას, რასაც ჩვენ სმაილებს ვეძახით, გამოიხმაურა 309 ადამიანი. 309 ადამიანიდან გუმხურვალედ ელჩად დანიშნა და აღტაცებით მიულოცა 242 ადამიანი. ხუმრობად ჩათვალა მხოლოდ 67-მა და რამაც მე ძალიან გამახარა, რამდენიმე მათგანმა აღნიშნა, რომ ჩვენ გვაკლია მედია წიგნიერების უნარები. ასევე ძალიან სამწუხაროდ ჩემთვის იყო ის ფაქტი, რომ ის ადამიანები, ვინც გუმხურვალედ ულოცავდნენ ქალბატონს დაწინაურებას, რომელიც პირველი დიპლომატი იქნებოდა, ვინც საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი იქნებოდა NASA-ს მიერ აღმოჩენილ ახალ დედამიწის ზომის პლანეტაზე და რომლის წარდგინებაზე იზრუნებდა სამოსელი პირველი, მომწონებელთა და აღმტაცებელთა უმრავლესობა გახლდათ მასწავლებლები, უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლები, ჩვენი და არა მხოლოდ ჩვენი ტრენერები, ტრენერთა ტრენერები და განათლების სფეროს ექსპერტებიც კი. ეს იყო ის ძალიან და ამას არ ვხუმრობ, იმიტომ რომ ქალბატონი, ვინც ეს აპლიკაცია შემოგვასაღა, დარბაზში ზის და რა თქმა უნდა, ნებას არ მომცემს ვიტყუებოდ. აი ასე გავებით იმ მახეში, რასაც მედია წიგნიერების უქონლობა ქვია, იმიტომ რომ წავიკითხეთ მხოლოდ სათაური, ან ჩვენი განწყობა ჩაირთო, რომ ქალბატონი, რომელიც დააწინაურეს, შესაძლებელია მართლა დაინიშნა თანამდებობას. თუ
თუმცა მე ვიტოვებ იმედს, რომ წაგვეკითხა სრულად ტექსტი 309 გამოხმაურებიდან შესაძლებელია 39-ზე ჩამოვსვლებოთ. როცა აი ამ პრეზენტაციას წერდი ამ ლეპტოპში, რომ თქვენთვის პრეზენტაცია გამეკეთებინა, ადამიანმა, რომელმაც პრეზენტაცია გადმოწერა და დაინახა, თქვა, რამდენი ტექსტია პრეზენტაციაში, ამდენი ტექსტი რად უნდა. მე კიდევ ტექსტები, იმიტომ თან დავაყოლე ამ პრეზენტაციას, მათი წაკითხვა არ მჭირდება, ვიცი რაზეც უნდა გესაუბროთ. უბრალოდ მინდა მივანიშნო, რომ ყოველი გამოსახულების უკან დგას ტექსტი, რომელსაც ნამდვილად ჭირდება წაკითხვა, კრიტიკულად გააზრება, შეფასება, გაფილტრა, გადამოწმება და მერე პასუხისმგებლობის აღება მის გავრცელებაზე. რაც უნდა ვაღიაროთ მეც და თქვენც სამწუხაროდ მეტნაკლებად გვაქვს. საქართველოში ჯერ არ ჩატარებულა რაიმე კვლევა, არც მცირე და არც დიდი, რომელიც გვეტყვის პასუხს იმაზე, თუ რა მდგომარეობაა მედია წიგნიერების განვითარების მხრივ საქართველოში. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო 20 წლის განმავლობაში ჩვენ ძალიან ბევრს ვაკეთებთ იმისთვის და ჩვენი ქვეყანაც მათ შორის, რომ ტექნოლოგიები დაინერგოს და განვითარდეს საქართველოში, აქვე უნდა ვაღიაროთ ისიც, რომ თანაბარი ხელმისაწვდომობა, რა თქმა უნდა, არაა მთელს ქვეყანაში ერთნაირი, მაგრამ რაც გვაქვს იმის მიხედვითაც, რომ ვიმსჯელოთ, მე 2014 წლის იუნესკოს მსოფლიო წყაროების მიმოხილვაში, საერთაშორისო კვლევებში, სადაც მოვიძიე საქართველოს მედია წიგნიერების შესახებ მცირე ინფორმაცია, ეს გახდათ, სადაც ამბობს მკვლევარი, რომ მედია წიგნიერებისა და მასმედიის განათლების განვითარება საქართველოში ჯერ კიდევ ჩამორჩება ევროპულ სტანდარტებს, თუმცა საქართველო აქტიურად ახორციელებდა მედია ტექნოლოგიების პრაქტიკულ გამოყენებას სკოლებსა და უნივერსიტეტებში. ასევე ერთ-ერთ საერთაშორისო ჟურნალში ნახე კვლევა, სადაც ჩვენი მედია ექსპერტების ჩაღრმავებული ინტერვიუების საფუძველზე კვლევარი ჩელიშევა ზუსტად იმავეს ადგენდა, რაც იუნესკოს ჩანაწერებში გახდათ მითითებული, რომ მხოლოდ საგანმანათლებლო ტექნოლოგიების დანერგვაზე არის ჯერჯერობით განათლების სისტემა ორიენტირებული. ქალბატონმა ლია გიგაურმა აღნიშნა, რომ ჩვენი ეროვნული სასწავლო გეგმა უკვე დაიტვირთა ჩანაწერით, რომ საგანთა სწავლებისას აუცილებელი და საჭიროა როგორც ბეჭდური, ისე მულტიმედიური და მრავალგვარი ფორმის ელექტრონული ტექსტების გამოყენება. ვითხრა, რას გულისხმობს სინამდვილეში ციფრული წიგნიერება და ამასთანავე აღნიშნა, რომ მედია წიგნიერება სწორედ ამ მულტიმედიური ტექსტების აღქმა, გააზრების, ინტერპრეტირების, გამოყენებისა და შექმნის უნარია და ასევე მედია სამყაროში ორიენტირების. ასე რომ ეს ჩანაწერი უკვე ჩვენს ეროვნულ სასწავლო გეგმაში გვაქვს და იგი ერთგვარი, რა თქმა უნდა, იმედი მაქვს მეს, რომ ეს მხოლოდ ჩანაწერი არ იქნება. რაც შეეხება საერთაშორისო გამოცდილებას ამ მიმართულებით, რომელიც ასევე ჩემი კვლევის საგანი იყო და ძალიან ბევრი ინფორმაცია შევეცადე მომეწია ამ მიმართულებით, მინდა გითხრათ, რომ სხვადასხვა ქვეყნებში მისი სწავლებისადმი დამოკიდებულება სხვადასხვაგვარია. მათ შორის პოსტსაბჭოთა ქვეყნებშიც. მინდა გითხრათ, რომ რამდენიმე უნივერსიტეტში, მათ შორის ბარსელონაში, კანადაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ლიტვაში, ბელორუსიაშიც კი მედია წიგნიერება სკოლებში და საუნივერსიტეტო განათლებაში ისწავლება როგორც ცალკე დისციპლინა. მაგრამ ყველაზე ხშირად მაინც მას ასწავლიან მაინც ინტეგრირებულად სხვადასხვა დისციპლინებში.
მეც შევეცადე მომეკლია საქართველოს საუნივერსიტეტო განათლებაში, რადგან სასკოლო განათლებაში მხოლოდ ეხლა გაჩნდა ეს ჩანაწერი და ალბათ ამ მიმართულებით მუშაობა დაიწყება. მომეკლია, რადგან თან ვასწავლი სტუდენტებს და ამის შესაძლებლობა მქონდა და ინტერესიც გამიჩნდა და ეს ჩემი კვლევის საგანიც იყო. მომეკლია თუ არის რაიმე კურსი ან თუ ხდება სადმე ინტეგრირებულად მისი სწავლება. რა თქმა უნდა, ჩვენი ლექტორ-მასწავლებლების პროგრამები და უნივერსიტეტების პროგრამები და მათი სილაბუსები ითვალისწინებს მედია წიგნიერების უნარების განვითარებას, მაგრამ ცალკე აღებული მედია წიგნიერების, ციფრული წიგნიერების და რაოდენობრივი წიგნიერების სწავლება ასე არ ხდება მედია წიგნიერების. მით უმეტეს, ერთადერთი გამონაკლისი იყო ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სავალდებულო არჩევითი კურსი მედია წიგნიერებაში, როგორც მაგისტრანტებისათვის, ასევე ბაკალავრებისთვის. ჩვენ უნდა ვაღიაროთ კიდევ ერთი მტკივნეული ამბავი ჩვენ სისტემაში, ეს გახლავთ საერთაშორისო კვლევის პასუხები იმაზე, თუ როგორია ჩვენთან კრიტიკული მედია წიგნიერების დონე. და ჩვენ ვიცით, რომ ის სახარბიელო არ არის. მე გამიჩნდა ასეთი ჰიპოთეზა, რომ შესაძლებელია საქართველოში ზოგადი წიგნიერების წაკითხulis, გააზრებისა და კრიტიკული შეფასების დაბალ დონეს და მაჩვენებელს საერთაშორისო კვლევებში შესაძლოა მედია წიგნიერების კომპეტენციის ნაკლებობაც განაპირობებდეს. ამიტომ გადავწყვიტე ჩამეტარებინა კვლევა საქართველოს 4 უნივერსიტეტში და ამისთვის გამოვიყანე ჩიკაგოს აღმოსავლეთ ილინიოსის უნივერსიტეტის პროფესორის როდნი მარშალის კითხვარი, რომელიც უკვე იყო სხვადასხვა უნივერსიტეტებში გამოყენებული და აპრობირებული. ის შედგებოდა 40 კითხვისაგან და კითხვებზე პასუხი იყო რანჟირების მიხედვით სავსებით არ ვეთანხმებიდან სავსებით ვეთანხმებამდე და იყო ძალიან საინტერესოდ შედგენილი კითხვარი, იმიტომ არის უბრალოდ რომ თუ ერთ კითხვაზე რესპონდენტი დამაჯერებელ პასუხს გასცემს, კითხვარს აქვს შესაძლებლობა გადაამოწმოს რამდენად დაჯერებულია ის თავის პასუხში, რადგან მომდევნო კითხვებს ისეთ სთავაზობს, რომ თავისი გადაწყვეტილება, ანუ თავისი პასუხი უნდა დაადასტუროს ამ კითხვაზე პასუხით. ძალიან საინტერესო ჩემთვის შედეგები აჩვენა ამ კითხვარმა, რომელიც სწორედ იმ მედია წიგნიერების უნარების განვითარებაზე ორიენტირებული კითხვარია, რაც როგორც დასაწყისში აღნიშნე, ნიშნავს იმას, როგორ მოიპოვო, როგორ გაფილტრო, როგორ გადაამოწმო სანდოობა და ვალიდურობა მათ შორის, როგორ გაავრცელო და როგორ აიღო პასუხისმგებლობა გავრცელებაზე. როგორც გითხარით, შკალა ასეთი იყო 40 დებულების, სავსებით არ ვეთანხმებიდან ნეიტრალური ვარ, სავსებით ვეთანხმები. მინდა გითხრათ, რომ რესპონდენტი ამ კვლევაში იყო 476 სტუდენტი, მათ შორის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტიდან, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტიდან, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან და იყო კიდევ ერთი ცალკე ჯგუფი, რომელსაც მე თვითონ ვასწავლი მედია წიგნიერებას, ჩემთვის საინტერესო იყო დასაწყისში ჩამეტარებინა მათთვის ეს კითხვარი და როცა მე დავამთავრებ კურსს ამ სტუდენტებთან, კიდევ ერთხელ განმეორებით შევთავაზებ ამ კითხვარს და საინტერესო იქნება მიღებული შედეგები, როგორი იქნებიან და როგორები იქნებიან ისინი ამ კითხვარის შევსების შემდეგ. რესპონდენტთა სპეციალობები იყო მეცნიერებისა და ხელოვნების, ფსიქოლოგიისა და განათლების, ქიმიური ტექნოლოგიებისა და მეტალურგიის, საბუნებისმეტყველო მეცნიერების და სოციალურ-პოლიტიკურ მეცნიერებათა. სწავლების საფეხური იყო როგორც ბაკალავრიატი, ასევე მაგისტრატურა და მე ყველა მონაცემზე რა თქმა უნდა არ შევჩერდები, მაგრამ შევჩერდები იმ მონაცემებზე, რომლებიც ჩავთვალერო, რომ ჩვენი აუდიტორიისთვის საინტერესო იქნებოდა. დებულებაზე, ანუ კითხვაზე, ზოგჯერ არ ვარ დარწმუნებული, რა მოცულობის ინფორმაცია მჭირდება დავალების შესასრულებლად 70.5%
5% სწორედ ამ ნაწილს მიეკუთვნება. ასევე ინფორმაციის მოძიებისას მაბნევს განსხვავებული ფორმატები, ბეჭდური, ელექტრონული და სხვა 80.5% დაბნეული. ვებძიების სისტემა რომ არასაიმედოა, ეს იცის 61.2%, რაც არ არის ცუდი. ასევე თავდაჯერებულად შევიძლია უზუსტობის, შეცდომისა და სხვათა გარჩევა მასმედიის მიერ მოწოდებულ ინფორმაციაში გამოკითხულთა 56% ამბობს ამას. რომ შევადაროთ ეს კვლევის როგორც დასაწყისში გითხარით, ამ კითხვაზე პასუხი, რომ ის არ კვევს ამას, კითხვაზე არ ვარ დარწმუნებული, რა რაოდენობის ინფორმაცია მჭირდება დავალების შესასრულებლად და კითხვაზე დავალების წარმატებად შესრულებისთვის მნიშვნელოვანია თუ არა ინფორმაციის შინაარსის განსაზღვრა 53+28% ერთად რომ შევკრიბოთ წინა მიღებულ სანუგეშო პასუხს აბათილებს. შესაბამისად, კითხვარმა გამოიჭირა, ასე ვთქვათ, ის რესპონდენტები, ვინც თავდაჯერებულად თქვა, რომ ის კი აბა როგორ არა, ამაში ნამდვილად კარგად ერკვევა. ასევე საინტერესო იყო მოსაძებნის საკითხის თემის განსაზღვრა რთული არ არის, იცის 83%-მა, მაგრამ ზოგჯერ თავს დაკარგულად გრძნობ, რადგან თემა რომლის კვლევაც სურს არც ისე კარგად მესმის, ამ 80%-ის 40%. სინამდვილეში, ანუ კვლევის თანახმად, ნახევარმა, რომელმაც გითხრა, რომ იცის, სინამდვილეში არ იცის. ასევე საინტერესო იყო, მიიჩნევს, რომ შეუძლია რთულ თემას შეეჭიდოს და დაანაწილოს უფრო ხელსაყრელ და მარტივ ნაწილებად და ზოგჯერ თავს დაკარგულად გრძნობ, რადგან თემა რომლის კვლევაც სურს არც ისე კარგად მესმის, თუ 68%-ს შეუძლია დაანაწილოს ხელსაყრელ და მარტივ ნაწილებად, რატომ გრძნობს ამ 68%-ის 40% თავს დაკარგულად. აქაც, რა თქმა უნდა, დიდი კითხვის ნიშანი დგას. მაგრამ კვლევის ბოლოს იყო ერთი კითხვა, რომელიც ეხებოდა მათ მზაობას იმისადმი, ისინი თუ მიიღებდნენ ახალ ცოდნას და სასარგებლო ცოდნას იმაზე, რომ გაეუმჯობესებინათ თავიანთი ინფორმაციული წიგნიერებისა და მედია წიგნიერების უნარები. რაზეც გამოკითხულთა 89%-ს აქვს მზაობა, რაც, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი ნიშანია და სტიმულია იმისა ჩვენი, რომ სამომავლოდ, როცა უკვე კარს უხსნით და ვასწავლით ინსტრუმენტებს, როგორ იმოგზაურონ მარტივად ციფრულ სამყაროში და თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით, როგორ გაიადვილონ ინფორმაციის წვდომა, მოპოვება, გამოყენება და გავრცელება, მათ ჩვენი დახმარება და თანადგომა ნამდვილად ჭირდება. ეს იყო ის კვლევის შედეგები, რაც ამ წუთას საჭიროდ ჩავთვალეთ, რომ იქ ძალიან ბევრ ჩვენთვის მნიშვნელოვან ამ კვლევაში და ჩვენთვის მნიშვნელოვან კითხვებს გაეცა პასუხი, თვითონ დამოკიდებულებაც ამ კითხვის შევსების დროს, როცა ამას ჰოლისტურად შევხედავდით, კარგად ჩანდა ჩვენი ხასიათიც, იმიტომ რომ უმრავლესობამ კითხვის შევსების დროს არჩევანი არ ვიცი, ძალიან კარგად ვიცისა და ნეიტრალური ვარ
ამას შორის შეაჩერა ნეიტრალური ვარ. მოკლედ ქართულად რომ ვთქვათ, არც წვადი დაწვადა, არც შახური და ამით გადაწყვიტა, რომ უკეთეს შედეგს ან უკეთეს ინფორმაციას მოგცემდა თავის თავზე. მაგრამ სინამდვილეში ბატონმა მარშალმა, ვინც ეს კითხვარი შეადგინა, როგორც ვნახეთ, შემდეგ თავისივე ტყუილში, ანუ იმ პირველ ემოციურ დამოკიდებულებაში, რომელიც გამოხატა კითხვარის შევსებისას, გამოიჭირა. ჩვენ ალბათ საკლასო ოთახებშიც და მეც აუდიტორიაშიც ძალიან ხშირად, როცა მიკითხავს თუ იცით რა არის მედია წიგნიერება, სტუდენტების უმრავლესობას აქვს პასუხი Google-ში ძებნა. რა თქმა უნდა, Google ძალიან ბევრ შესაძლებლობებს გვაძლევს იმისთვის, რომ მოვიძიოთ და გქონდეს პასუხები ჩვენთვის მნიშვნელოვან კითხვებზე და ხელის გაწვდენაზე მოგვაწოდოს ინფორმაცია, ჩვენთვის ხელსაყრელი ინფორმაცია. ეს დღეს ძალიან გაადვილდა. ამაში ჩვენს მოსწავლეებს თითეული თქვენგანიც ხელს უწყობთ, იმიტომ რომ ვასწავლით თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებას, მაგრამ აი ამ ინსტრუმენტების გამოყენების მიღმა დგას სწორედ ყველაზე მნიშვნელოვანი უნარის, მედია წიგნიერების უნარის გამოყენებაც, იმიტომ რომ დღეს ყველაზე მთავარი იარაღი შეთანხმებულია სამყარო ამაზე, გახლავთ ინფორმაცია. თუ ჩვენ მასთან სწორი ურთიერთობის ფორმები, მეთოდები არ გვეცოდინება და კრიტიკული შეკითხვის დასმას ინფორმაციასთან მიმართებაში ტექნოლოგიების სწავლებასთან ერთად არ ვასწავლით ჩვენს მოსწავლეებს და სტუდენტებს, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ დავემსგავსებით იმ ცურვის მასწავლებლებს, რომლებიც ცურვის ყველა ილეთს ასწავლიან მოცურავეს, რომელსაც მიზნად აქვს დასახული გახდეს ოლიმპიური ან მსოფლიოს ჩემპიონი, მაგრამ ცურავს არ ეცოდინება სად არის ნაპირი და ფინიში. ამიტომ ასეთი მომავლისთვის რომ არ გავწიროთ ჩვენი სტუდენტები და მოსწავლეები, ვფიქრობ, თანამედროვე ტექნოლოგიების სწავლებასთან ერთად ასევე მნიშვნელოვანია მედია წიგნიერების უნარების განვითარება და ჩემი მოსვლის მიზეზით სწორედ ამ შეხვედრაზე თქვენთვის მეთქვა ეს ამბავი ეს იყო და როგორც მარშალი ამბობდა თავად ტერმინის გლობალური სოფლის ავტორიც, თუ ჩემი მოსაზრება თქვენთვის მიუღებელი იქნება, მე უკეთესიც მაქვს. უკეთესი მაქვს, რომ ის, რომ როგორც Google-ის მოქალაქე ერიკ შმიდი ამბობს, თუ ადრე ჩვენი განათლების პარადიგმა იყო, გვესწავლებინა ჩვენი მოსწავლეებისთვის, როგორ იპოვოს უდაბნოში ყვავილი, დღეს ამის შესაძლებლობა მათ აქვთ. ისინი ჩვენგან დამოუკიდებლადაც იპოვიან სად არის უდაბნოში ყვავილი. ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქცია ეხლა არის იქვე იცოდეს მან, რატომ ეძებს ამ ყვავილს, რისთვის ეძებს ამ ყვავილს, რაში სჭირდება მას ეს ყვავილი და ყოველთვის დასვამს კრიტიკულ შეკითხვებს. ძალიან დიდი მადლობა რომ მისმენდით, თქვენს შეკითხვებსაც მოვისმენთ. შეკითხვები თუ ვინმეს გაქვთ, მე მზად ვარ იპასუხოთ. კვლევის სხვა მონაცემებით თუ გაინტერესებთ, ასევე შეგიძლია მოგაწოდოთ, იმიტომ რომ სურათი არც თუც სახარბიელო გვაქვს და მე ბევრი მონაცემის გამოტანიდან თავი შევიკავე. დიდი მადლობა და მე ვიქნები იმედით, რომ ჩვენ ერთად მომავალში უკეთესი კვლევის შედეგებს დავადოთ. შემდეგი მომხსენებელი ბატონი შოთა მურცხვალაძე, დიზაინ აზროვნება სკოლაში.
ვინ მთხოვა კომპანია შენ თვითონ გამოაცხადე, რომ მე წარმოადგენ კომპანია Mindworks. სკოლაში ყოველთვის მიყვარდა ჰუმანიტარული საქმეები და ალბათ ამიტომაც შემდეგ ჩავაბარე ფილოლოგიურზე ძალიან დიდი ბრძოლების გავლის შემდეგ 90-იან წლებში ალბათ გახსოვთ როგორი პოპულარული ფაკულტეტი იყო და სიყვარული ჰუმანიტარული საქმეების მიმართ რა თქმა უნდა ჩემი მასწავლებლების დამსახურება იყო ძალიან მიყვარდა ისტორიაც მაგრამ რო ვიხსენებ ხოლმე, ბევრს ვერაფერს ვიხსენებ, რადგანაც მახსენდება, რომ თვითონ გაკვეთილებიც კი რაღაცნაირი უღიმღამო და უინტერესო იყო, წიგნები, გარემო და ასე შემდეგ. რაღაცნაირი დანაკლისის განცდა სულ მქონდა ხოლმე და რაღაც ამ დანაკლისის შევსებას ვცდილობდი უფრო ჯავახიშვილის ქართველი ერის ისტორიის კითხვით და ეგეთი წიგნებით. მაგრამ იყო ერთი შემთხვევა, რომელიც არასდროს არ დამოვიწყდება ალბათ, როდესაც მასწავლებელმა ერთხელ ისტორიის გაკვეთილზე გადაწყვიტა გაეკეთებინა რაღაც არასტანდარტული. და ეს იყო ბავშვები ჩაგვთო ერთმანეთთან დისკუსიაში, მოგცა რაღაც დავალება კონკრეტული ისტორიული მოვლენის შესახებ, უნდა გვემსჯელა რაღაცა ხდარიყო რა მოხდებოდა, რაღაც ამდაგვარი და მე ერთმანეთი შეგვაფასებინე. ხო, თითქოს არაფერი და დღეს აღარ აქვს უბრალოდ მსგავსი აქტივობები. თუმცა მაშინ ჩემთვის ეს რაღაც განსაკუთრებული იყო და არასდროს არ ამომდის ხოლმე თავიდან. იმ მომენტში კლასში ჩემთვის ყოფნა ძალიან საინტერესო გახდა, იმ მომენტში რაღაცნაირი თავდაჯერებულობა გამიჩნდა, თითქოს რაღაც ახალს ვქმნიდი, რაღაც შემოქმედებითად ვიგრძენი თავი. და რაღაცნაირად რაციონალურადაც გავიაზრეო, რა თურმე რა საინტერესო და სასარგებლო ყოფილა ისტორია და ემოციურადაც მახსოვს, რომ რაღაც უფრო თავისუფლად ვიგრძენი თავი, რაღაცნაირად შემოქმედებითი თვითდაჯერებულობის განცდა მქონდა და რაღაცნაირად ბედნიერებასაც გიგავდა, ისე მიხარდა. როგორც დღეს არავის უყვირს ესეთი რაღაცა, უკვე ესეთ მარტივ აქტივობებს ყველა ატარებს, გაცილებით უფრო მრავალფეროვანს და რესურსებზეც გაცილებით მაღალია ხელმისაწვდომობა, ვიდრე ვთქვათ მაშინ ჩემს მასწავლებელს ჰქონდა, იგივე კვლევებზე, სხვადასხვა გამოცდილებებზე, ტექნოლოგიებზე და ასე შემდეგ. მაგრამ უბრალოდ რო დავფიქრდეთ ციფრებზე, წლის განმავლობაში ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით არის, როგორც მახსოვს, 176 სასწავლო დღე. საშუალოდ რო გავამრავლოთ ვთქვათ დღე 5-ზე, ანუ 5 გაკვეთილზე, საშუალოდ წლის განმავლობაში ბავშვი ესწრება 880, არ შემეშალოს, 880 გაკვეთილს. და რო დავფიქრდეთ თქვენი აზრით, რამდენია 880 გაკვეთილი და ისეთი გაკვეთილი, როცა ბავშვს იქ ყოფნა უხარია, როცა ცნობს, რომ რაღაც ახალს აკეთებს, როცა ფიქრობს, რომ რაღაცა მნიშვნელოვანი ხდება მის თავს და როცა რაღაცნაირი შემოქმედებითი თავდაჯერებულობა აქვს, ან რაღაცნაირი მცირედ ბედნიერებასაც გიწყობს, ხო? ჯონ დიუი ამბობდა, განათლება არის არა ცხოვრებისთვის მზადება, არამედ განათლება არის თავად ცხოვრება.
სკოლა, რა თქმა უნდა, ამზადებს ბავშვს მისი ცხოვრების იმ ნაწილისთვის, როცა მას დამოუკიდებლად მოუწევს ყოფნა, თუმცა სკოლაც მისი ცხოვრების ისეთივე ნაწილია, როგორც სკოლის შემდგომი. და იქაც ბავშვი უნდა იყოს და რა თქმა უნდა ბედნიერი. და როდის ვართ ხოლმე ბედნიერები, ხო? ანუ ჩვენ პროცესები როცა ვფიქრობთ ბედნიერებაზე, ვფიქრობთ, რომ ყველა საყვარელი ადამიანი იყოს ჯანმრთელი, კარგად იყოს ჩვენთან იყოს, კონდეს ფული, კარგი ნივთები, მაგრამ ყოველთვის გვაქვს ხოლმე რაღაც დანაკლისი, რაღაც განცდა, როდესაც თითქოს ეს ბედნიერება სრულყოფილი არ არის, თითქოს ყველაფერი კარგად არის. მაგრამ როგორც კი დავიწყებთ რაღაცა მცირე შემოქმედებითი საქმის კეთებას, უმალვე ენერგია გვემატება, თითქოს ორჯერ მეტის გაკეთება შეგვიძლია. და თავდაჯერებულობა გვემატება და რაღაცნაირად ბედნიერების ხარისხის იზრდება, ხო? და შემოქმედებითობა, იგივე კრეატიულობა, რომელიც ჩემი აზრით რაღაცნაირად იწვევს ამ ბედნიერების განცდას, როგორ ესმით ხოლმე. თქვენ აქ გამორჩეული მასწავლებლები ყავთ და თქვენ ეს ყველაფერი კარგად იცით, მაგრამ ის ადამიანები, რომლებთანაც ყოველდღიური ურთიერთობა გვაქვს, მათ შორის მშობლები, ხო? როგორ უყურებენ, რას ნიშნავს სიტყვა კრეატიული, მისი თვისებაა, ხო? ძალიან ბევრი ადამიანი მე რაც მომისმენე, უფრო თვლის ხოლმე, რომ ეს არის ვთქვათ რაღაც ხელოვანი ადამიანის ნიჭი, რომელიც ან ზეციდან მოევლინა, ან რაღაც გენეტიკით გადაეცა და შემოქმედებითობა უფრო ვთქვათ მუსიკოსების, ხელოვანი ხალხის საქმეა, ვიდრე ვთქვათ ადმინისტრატორების ან ბუღალტერების თუნდაც. როგორც თქვენ იცით, ეს არის მცდარი წარმოდგენა, რომელიც მაინც არსებობს და ყველა ადამიანი, ყველა ბავშვი, მასწავლებელი, ყველა ჩვენ შინაგანად ვართ შემოქმედებითები. თუმცა ბავშვობიდანვე რაღაცნაირად დაყოფა ხდება ხოლმე ბავშვების ნიჭის მიხედვით, ხო? მაგალითად ბავშვს ეუბნებიან, რომ შენ ჰუმანიტარული ნიჭი გაქვს უფრო მეტად, ტექნიკურ საგნებს თავი დაანებიან, გუგლებს ეუბნებიან. ვთქვათ, პროგრამირება ბიჭების საქმეა, შენ მოდი სხვა რაღაცა ისწავლე. როდის ხდება ხოლმე, ვთქვათ, აი ამ ნიჭების შემჩნევა ბავშვებში. შეიძლება მაშინ, როდესაც ვთქვათ, ბავშვი არ აქტიურობს რაღაც კონკრეტულ დისციპლინებში, დასმულ კითხვებზე ხელს არ იწევს, ვთქვათ, არ ეწერება რაღაც კონკრეტულ წრეში, არ გამოხატავს ინტერესს, რაღაცნაირად ცდილობს, რომ თავისი კომფორტული ზონიდან არ გავიდეს. რაღაცა შიში ხო არა აქ ამბობს, ხო არ ეუბნებიან ამას, ან შეიძლება საერთოდ არც ეუბნებიან, მაგრამ რაღაც შინაგანი შიშის გნობა თითქოს რაღაც დაუკმაყოფილებლობის შეიძლება შეცდომის. ანუ თავდაჯერებულობა არ აქვს ხოლმე და რაღაცნაირად შეცდომის შეიძლება ეშინოდეს. სხვა საკითხია, რამდენად ლოიალურია თვითონ სკოლა ამ შეცდომის მიმართ, ზოგადად საზოგადოება და რამდენად აძლევს ბავშვს საშუალებას, რომ შემოქმედებითად განვითარდეს. თუმცა მინდა გითხრათ, რომ და თქვენს დარწმუნებულად გეცოდინებათ, რომ სკოლის გარეთაც არსებობს უამრავი ძალიან პრაქტიკული მეთოდოლოგია, რომელიც ეხმარება ადამიანებს გახდეს შემოქმედებითად თავდაჯერებული და დაძლიოს შეცდომის შიში და დიზაინ აზროვნება ერთ-ერთი მათგანი. რა ასოცირებას გიგვიძებთ სიტყვა დიზაინი. როდესაც თქვათ ან განრიგში წაიკითხეთ, ან ეხლა გესმით, როცა მე ამას ვამბობ. ისევ ძალიან ბევრი ადამიანისთვის დიზაინი უფრო ასოცირდება, ვთქვათ, ან მოდასთან, ან ხელოვნებასთან, არქიტექტურასთან, ზოგისთვის ვებ დიზაინთან, გრაფიკულ დიზაინთან და ასე შემდეგ. მე როცა დიზაინზე ვსაუბრობ, გულისხმობ ზოგადად შექმნას, ნებისმიერი რამის შექმნას, ეს შეიძლება იყოს ხელოვნების ნიმუში, შეიძლება იყოს პრეზენტაცია, შეიძლება იყოს სასკოლო პროექტი, ან გაკვეთილის გეგმა. ანუ გაკვეთილის გეგმის დიზაინი. სწორედ ამ სიტყვას გულისხმობ, როცა ვამბობ დიზაინ აზროვნებას. ვინ შეიძლება იყოს სკოლაში, რადგან საუბარი გვაქვს დიზაინ აზროვნების სკოლაში დანებაზე,
დიზაინერი. ერთ-ორ სიტყვას ვიტყვი თვითონ დიზაინ აზროვნებაზე. ეს არის მეთოდოლოგია, რომელიც ეხმარება ადამიანებს გახდნენ უფრო შემოქმედებითობი დაძლიონ შეცდომის შიში და რაღაცნაირად პროცესში ჩასვლან თავისი ინოვაციების შექმნის პროცესი. ვინ შეიძლება იყოს სკოლაში დიზაინერი? რა თქმა უნდა, პასუხი არის მარტივი, ყველა, აბსოლუტურად ყველა. თუმცა აქ აქვს მოყვანილი მხოლოდ 3 სცენარი, როგორ შეიძლება იყოს თქვა მოსწავლე, დიზაინერი, დიზაინ მოაზროვნე, როდესაც ის გეგმავს, ახორციელებს სასწავლო პროექტს, ან მასწავლებელი, როდესაც ის ასევე გეგმავს სასწავლო პროცესს, ან გაკვეთილის გეგმას და ბავშვებთან ერთად აკეთებს, შეიძლება იყოს ადმინისტრაციაც, რომელიც თავის საქმიანობას გეგმავს. ანუ მათ ყოველდღიურ საქმიანობაში ყოველთვის შეიძლება გამოვიყენოთ ეს მეთოდოლოგია. მე თანმიმდევრულად მივყვები, რაში მდგომარეობს ეს მეთოდოლოგია და შემდეგ ვიმშელოთ ამას. ეს არის 5 საფეხურიანი დაახლოებით, თუმცა სხვადასხვა ვერსიები არსებობს უკვე, იმდენად პოპულარულია ეს მსოფლიოში. ძირითადად შედგება 5 საფეხურისგან. პირველი საფეხური არის ემპათია, როდესაც სამიზნე აუდიტორიასთან სამიზნე აუდიტორიის ინტერესებს გეფულობ, შემდეგ პრობლემის განსაზღვრა, გეფულობ კონკრეტულად რა არის პრობლემა, იდეების განვითარება, მერე ამ იდეების საფუძველზე პროტოტიპის შექმნა და ამ პროტოტიპის ტესტირება. ემპათია არის კვლევა, ძირითადად არის კვლევა, როდესაც ჩვენ სამიზნე აუდიტორიას ვიკვლევთ და ვფიქრობთ მასზე რეალურად რას აკეთებს. თან ვიკვლევთ კონტექსტში, მაგალითად რას აკეთებს იმ კონკრეტულ მომენტში, რას ფიქრობს, რას გრძნობს, რას ამბობს და ასე შემდეგ. შემდეგი საფეხური დიზაინ აზროვნების არის პრობლემის განსაზღვრა, სადაც ფოკუსირება ხდება იმ ბევრი მასალის, რომელიც ჩვენ წინა კვლევის პერიოდში მოვიპოვეთ, როგორც ხდებით, აქ რაღაც განსაკუთრებული არ არის. და შემდეგ მოდის ძალიან საინტერესო პროცესი, რომელსაც ეწოდება იდეების გენერაცია, ან რაღაცის აღმოჩენა და ეს არის ძალიან საინტერესო პროცესი, რომელიც მოითხოვს ძალიან აქტიურ ჩართულობას მონაწილეების. თავარი აქ არის ის, რომ ყველა, ვინც მონაწილეობს იდეების გენერაციაში, არის მართალი. არავინ არ არის შემცდარი. ანუ აქ არ არსებობს სულელური ან უაზრო იდეები, რაც არ უნდა გიჟური იყოს, რაც არ უნდა ბანალური იყოს, იდეების გენერაციის დროს ყველა იდეას მოკლედ ვიღებთ. შემდეგ ხდება ამ იდეების სორტირება, დალაგება და მომზადება პროტოტიპის, ამ იდეის პროტოტიპის შექმნის პროცესისთვის. ისევ უნდა დავსვა კითხვა, თქვათ, როგორ წარმოგიდგენიათ რა არის პროტოტიპი. ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს და მეც იყო დრო ესე ვფიქრობდი, რომ პროტოტიპი არის თითქმის უკვე გასაშვებად დამზადებული პროდუქტი, რომელიც მალე თქვა წარმოებაში ჩაეშრება, არამე ამის მსგავს. სინამდვილეში პროტოტიპი არის სხვა რაღაცა, პროტოტიპი არის მაქსიმალურად იაფად, მაქსიმალურად სწრაფად მიღებული მოდელი კონკრეტული იდეის, რომელიც შეგვიძლია რაღაცნაირად დავტესტოთ სამიზნე აუდიტორიასთან. აი მაგალითისთვის რო გითხრათ, ერთ-ერთი პირველი პროტოტიპი მაუსის იყო პატარა ხის კოლოფი, რომელიც იდო შუშის მაგიდაზე, მაგიდის ქვეშ იჯდა ადამიანი კლავიატურით და ამ კლავიატურით ამოძრავებდა კურსორს. სინამდვილეში ეს მაუსი არ იყო, არაფერი იყო ხე. პროტოტიპის კიდევ ერთი განსაკუთრებული პროტოტიპის შექმნის და მისი ტესტირების განსაკუთრებული თვისება არის ის, რომ შეცდომა არის მოთხოვნილი და შეცდომას თავს არ ვარდებ. აქ შეცდომა არის ცოდნის წყარო და როგორც აქ უნდა აღმოვაჩინოთ ძალიან ბევრი არასწორი გზა.
და სწორედ მაშინ იწყება ჩვენი ცოდნა და შემდეგ ბრუნდებით ვთქვათ იდეაციის ფაზაში, შემდეგ ისე ვქვნით ახალ პროტოტიპს და აი ესე წრეზე სიარულით მივდივართ ვთქვათ საბოლოო გადაწყვეტამდე. ეს არის მოკლედ დიზაინ აზროვნების მეთოდოლოგია, უბრალოდ და მინდა რამდენიმე სიტყვა გითხრათ დიზაინ აზროვნების მეთოდოლოგიაზე, რომელიც სტენფორდის უნივერსიტეტში მუშავდებოდა ძალიან ჭკვიანი და კარგი ადამიანების მიერ და რამდენიმე წელია ძალიან აქტიურად ნერგავენ სკოლებშიც. სკოლებში დანერგვისას ძალიან ეხმარება თვითონ ამ მეთოდოლოგიის დანერგვას ტექნოლოგიები. ძალიან მარტივად ვთქვათ რომ მივყვეთ ფაზების მიხედვით, ემპათიის და პრობლემის განსაზღვრის პროცესში, იმისაც რომ ტექნოლოგიამ ზოგადად ხელი არ შეუშალოს მასწავლებელს, მოსწავლეს, ადმინისტრაციას და არამედ პირიქით შეუწყოს, შეეცადეთ რომ მაქსიმალურად ადვილი ხელსაწყოები შეარჩიოთ და კვლევის ჩასატარებლად ალბათ თქვენ ისედაც იყენებთ, თუნდაც გამოკითხვის ინსტრუმენტებს, ან თქვათ Skype-ს ინტერვიუს ჩასატარებლად ძალიან კარგი ინსტრუმენტია, რომელსაც აქტიურად ვიყენებდი Microsoft-ში მუშაობის დროს, Skype for Business-ი, რომელიც ინტერვიუს, ონლაინ ინტერვიუს ჩაწერის საშუალებას გაძლევთ შემდგომი გაანალიზებისთვის. იდეების გენერირებისთვის, რომელიც ძალიან დინამიური პროცესია, აქ ხდება იდეების ჯახი, ასევე შესაძლებელია ტექნოლოგიების საშუალებით ამ პროცესის გამრავალფეროვნება. შემიძლია გითხრათ, რომ ყველაზე დიდი ეფექტი მაინც მიიღწევა, როდესაც ადამიანები არიან ერთ ფიზიკურ სივრცეში, ფიზიკურად ეხებიან ერთმანეთს და იყენებენ სტიკერიან ფურცლებს, თუმცა ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, რომ ჩვენს გუნდში მყოფი ადამიანი იმ მომენტში იქ არ არის, ამიტომ ვიყენებთ ამ დროს ტექნოლოგიას. ისევ შეიძლება ვებ გაზიარებული ოფისის გამოყენება, ერთი ინსტრუმენტი მინდა გაგაცნოთ, ძალიან მინდოდა ყველასთვის ეს მეთქვა, ეს არის Teams-ი, რომელიც Office 365-ის ნაწილია, ინსტრუმენტია და ის საშუალებას იძლევა ძალიან დინამიური ჯგუფების შექმნის, სწრაფი კომუნიკაციის და გაზიარებულ დოკუმენტებზე მუშაობის. ასე რომ იდეების გენერირებისთვის ერთ-ერთი ყველაზე კაი ინსტრუმენტია. თუმცა არსებობს კიდევ ინსტრუმენტები, რომელიც სპეციალურად ამისთვის არის შექმნილი ონლაინ brainstorming-ისთვის და თუ დაგუგლავთ brainstorming online tools, ძალიან ბევრს ამოგიგდებთ, არის ფასიანიც, უფასოც და მარტივად აარჩევთ. ტესტირებისთვის, იდეის ტესტირებისთვის, როდესაც ჩვენ ადამიანები გვჭირდება იმისათვის, რომ მათ ვაჩვენოთ ჩვენი იდეა, წარუდგინოთ, ხელით შევახოთ, რაღაცაი გავაკეთებინოთ. ძალიან გვადგება, რა თქმა უნდა, სოციალური ქსელი, როცა მარტივად შეგვიძლია გამოვაქმნოთ Facebook-ზე ჩვენი იდეა, ნახოთ, მერე დავთვალოთ ლაიქები, გულები, წავიკითხოთ კომენტარები და ასე შემდეგ. თუმცა ასევე შეიძლება ვებინარების ჩატარება, სადაც მოვიწვევთ, თქვათ, ისევ დაინტერესებულ პირებს და ისინი შეგვიფასებენ ჩვენ ტექნოლოგიას. ეს არის ერთ-ერთი მაგალითი პროტოტიპის შექმნის და ტესტირების. ეს ორი ადამიანისგან შემდგარი გუნდია, რომელიც აკეთებდა მობილურის აპლიკაციას, ეს იყო საბავშვო თამაში, ბავშვს უნდა მიეჭირა მონსტრისთვის ცხვირზე ხელი და ის იწყებდა ცეკვას. რა თქმა უნდა, ჰქონდათ მარტო იდეა, შეხვედრა ჰქონდათ ერთ საათში ინვესტორთან და უცებ რაც მოიფიქრეს, ეს იყო დაბეჭდეს ეს ტელეფონი, კომპიუტერის კამერით ჩაწერეს, როგორ ადებს თითს ცხვირზე და ის ეკრანის უკან იწყებს ცეკვას. პერსპექტივაში კამერიდან ჩანდა, რომ ეს მობილური არის ჩვეულებრივად პატარა და ეს რეალურად ჩანდა, ხო? სინამდვილეში არაფერი ესეთი არ გამოიყენეს, გამოიყენეს კომპიუტერის კამერა, მე ალბათ რაღაც movie maker-ში ან რაღაც ეგეთი დაამონტაჟეს და მიიღეს ძალიან სახალისო ვიდეო, რომლის საფუძველზეც ერთ საათში მათ მიიღეს დაფინანსება. ანუ პროტოტიპი, დაიმახსოვრეთ, არის ესეთი მარტივი რაღაცა.
პროტოტიპზე მუშაობა ძალიან უწყობს ხელს ბავშვებში აი ამ შემოქმედებითობის განვითარებას, შემოქმედებითი თვითდაჯერებულობის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, გაღვივებას და პროტოტიპის ტესტირების დროს ადამიანების დამოკიდებულება შეცდომის მიმართ იცვლება და ამ სპეციალური ინსტრუმენტები არსებობს, რომლებსაც ჩვენ ვიყენებთ ხოლმე ტრენინგების დროს, ჩვენი კომპანია და რადგან გვინდა რომ მასწავლებლებსაც და ზოგადად სკოლასაც ჰქონდეს იმის საშუალება რომ ეს მეთოდოლოგია გაიცნოს კარგად ეხლა ვამუშავებთ ქართულ ენაზე კურსს და სადღაც გაზაფხულისთვის გვინდა ონლაინ კურსის გაკეთებაც. სანამ დავასრულებ, კიდევ ერთი ისტორია მინდა გავიხსენო, ისევ ისტორიის გაკვეთილზე და ეს არის ერთი ჩემი ძალიან კარგი მეგობარი მასწავლებლის გაკვეთილი, რომლის გაკვეთილზე მე ვერ მოვხვდი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი სურვილი მქონდა და სურვილი მქონდა, იმიტომ რომ ის გაკვეთილზე ყოველთვის ძალიან საინტერესო რაღაცეები ხდება. და ერთი გაკვეთილი ვიცი განსაკუთრებით, იმიტომ რომ ბევრი ვისაუბრეთ ამაზე, მასთანაც და მე ბავშვებთანაც. ეს იყო მეხუთე კლასთან ჩატარებული გაკვეთილი. მეხუთე კლასში საზოგადოებრივი მეცნიერებები, როგორც მახსოვს, ინტეგრირებულად ისწავლება და იქ არის საგანი თემა რეგიონები და ასე შემდეგ, დასახლებული პუნქტები. იმის ნაცვლად, რომ ამ ძალიან კარგ მასწავლებელს და მე ბევრი იცნობთ მას, სტანდარტული გაკვეთილი ჩაეტარებინა, როგორც ან წიგნში წერია, ან როგორც აქამდე თქვათ, ან ემიტარებდნენ. ბავშვებს საშუალება მისცა, რომ ეთამაშათ მაინკრაფტში და იქ აეშენებინათ ეს ქალაქები, რომლებზეც თქვათ ისინი მუშაობდნენ. მაშინათვე ბავშვებმა ეს გაილაღეს, ფრთები გაშალეს, იმიტომ რომ ეს თამაში ყველას ძალიან უყვარს და ააშენეს მთელი ქალაქები ააშენეს თავის ინფრასტრუქტურით, ლანდშაფტით, რაღაც სცენარეული საფარით და ასე შემდეგ, პოლიცია და ასე შემდეგ. მთელი, თქვათ, ქალაქის ინფრასტრუქტურა ააწყვეს. და იმ მომენტში მე როცა ვესაუბრებოდი ბავშვებს, ისინი იყვნენ ძალიან თავდაჯერებულები, ამბობდნენ რომ რაღაცა შეგვეშლებოდა, მაშინ ვეცვლით ასე რომ შეცდომის ჩვენ არ გვეშინიაო და აი ძალიან ბედნიერებიც იყვნენ. დიდი მადლობა. შესვენებამდე დაგვრჩა ერთი მოხსენება. აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი, გიორგი ჩაჩუა და თეიმურა სახელაშვილი. ვირტუალური რეალობა. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობებით მინდა დავიწყო. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო ამ კონფერენციის ორგანიზატორებს, მასწავლებელთა სახლს და განსაკუთრებით აი ამ ყველაფრის უკანს. ყველაზე დიდი ტვირთი ვინც იტვირთა, ეს არის ქალბატონი ნინო. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო მას. ეხლა მინდა ჩვენი გამოსვლა, მეოთხე წელიწადია უკვე ჩვენ გამოვდივართ, თუ კი თქვენ ესწრებოდით და თვალს ადევნებდით, მიხვდებით რომ მეოთხე წელიწადია უკვე უწყვეტლივ აი ამ ჩვენ კონფერენციაზე, როგორც საკუთარ სახლში, ისე ვგრძნობთ თავს. ჩვენი დღის ტრადიციას არ ვარღვევთ, მე და გიორგი ვიქნებით სპიკერების ვარიანტში და ჩვენ გვინდა ისევ ჩვენი გუნდის წევრები შემოვიერთოთ და მათქმევინოთ ის, რაც მართლა მათმა დაამზადეს და ძალიან დიდი შრომა ჩადეს აი ამაში. მაგრამ მანამდე მინდა ფაბლობის მენეჯერი ბატონი გიორგი წარგიდგინოთ და მან ისაუბროს უკვე იმ საკითხებზე, ან წინა შესაძლოა საკითხებზე. მადლობთ. მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა,
მე შევერთებით ემურის და ჩვენი გუნდის სახელით, ჩვენი უნივერსიტეტის სახელით მინდა მადლობა გადავხატო კონფერენციის ორგანიზატორებს და მინდა გესაუბროთ ძალიან მოკლედ იმ ადგილის შესახებ, იმ ლაბორატორიის შესახებ, სადაც უკვე რამდენიმე წელია იქმნება სხვადასხვა ახალი პროდუქტი, რომელიც ერთ-ერთი პროდუქტი, რომელსაც დღეს ჩვენ შემოგთავაზებთ. სანამ უშუალოდ პროექტს წარმოგიდგენთ, მანამდე ძალიან მოკლედ ვისაუბრებ იმის შესახებ, თუ რა არის ფაბლაბი. ფაბლაბი არის თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი მომავლის სამრეწველო ინოვაციების ლაბორატორია. უკვე მეორე წელია, რაც ჩვენ ფუნქციონირებთ, ეს მთელი საქართველოს მასშტაბით საქართველოში არსებობს უკვე ძალიან ბევრი ფაბლაბი და ჩვენც ერთ-ერთ მათგანს წარმოვადგენთ. რა საქმიანობას ვახორციელებთ ჩვენ? ჩვენს ლაბორატორიაში, რომელიც როგორც აღინიშნა ტერიტორიულად მდებარეობს ქუთაისში, აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში, მუშაობის პერიოდის განმავლობაში უკვე ძალიან ბევრ ადამიანთან, ძალიან ბევრ სტუდენტთან, მოსწავლესთან, ლექტორ მასწავლებელთან და სკოლის პედაგოგთან და ამათ გარდა ისეთ ადამიანებთან, რომელსაც თითქოს არანაირი შეხება არ აქვს ჩვენთან, ქონია კონსულტაციები, დავხმარები ვართ მათ ძალიან ბევრ იდეების რეალიზებაში და ვფიქრობთ, რომ ეს არის ჩვენი წარმატების ერთ-ერთი ინდიკატორი. რა პროექტებს ვახორციელებთ ჩვენ? როგორც აღვნიშნეთ, ჩვენ პროექტებს თვითონ არ ვახორციელებთ, ჩვენ ვეხმარებით და ვქმნით გარემოს იმისათვის, რომ ჩვენთან მოსულმა ადამიანებმა შეძლონ თავიანთი იდეების რეალიზება. როგორც აღვნიშნე, უკვე ათეულობით სტარტაპ კომპანია არის დარეგისტრირებული ჩვენს ფაბლაბში, ისინი მუშაობენ თავიანთ იდეებზე და რამოდენიმე წარმატებულმა მათგანმა უკვე ბაზარზეც გავიდა და ბაზარზეც დაიმკვიდრა თავისი ადგილი. გარდა ამისა, ჩვენი გუნდი, რომელიც ძირითადად აკომპლექტებული არის ჩვენი სტუდენტებით, აქტიურად ღებულობს მონაწილეობას ქვეყნის მასშტაბით მიმდინარე გამოფენებში, აგრეთვე მონაწილეობა მივიღეთ ფესტივალში, რომელიც იმართება ყოველწლიურად განათლებისა და მცდელობის სამინისტროს ეგიდით და ზოგადად შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი წარმატება ამ შემთხვევაში სწორედ ჩვენი სტუდენტებით გამოისახება. მათ ერთ-ერთ ნაშრომს თქვენ დღეს ნახავთ და ერთად შევაფასოთ, თუ რა გააკეთეს მათ და რამდენად ის წარმატებულია და რამდენად ის სასკოლო პრაქტიკაში იქნება გამოყენებული. და არ შემიძლია არ აღვნიშნო ერთ-ერთი ჩვენი პროექტის შესახებ, რომელსაც აგრეთვე კავშირი აქვს ჩვენს კონფერენციასთან, ვინც შარშან კონფერენციაზე ბრძანდებოდით და შეიძლება არც იყავით, მაგრამ ინფორმაცია მიიღეთ, ჩვენ შარშან სწორედ აი ამ პერიოდში, ანუ შარშან კონფერენციაზე დავაანონსეთ და დავიწყეთ საქართველოში პირველი სასკოლო ჰაკათონი. შემიძლია თქვა და კონკრეტულად ღილაკის დაჭერა განახორციელა ქალბატონმა ნინო მარღიშვილმა და შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან კარგი ხელი ქონია მას, რადგანაც ეს ჰაკათონი წარმატებული გამოდგა, მაშინ მონაწილეობდა 1000-ზე მეტი სკოლის მოსწავლე, გამოვიდნენ გამარჯვებულები, რომლებიც პრიზებით დაჯილდოვდნენ. და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დავაანონსო დღეს თქვენთან დავაანონსო, რომ დაახლოებით ალბათ მომავალი წლის თებერვალი-მარტის თვეში ჩვენ ჩავატარებთ ისევ მეორე ჰაკათონს, სასკოლო ჰაკათონს და თქვენ მინდა პედაგოგებს ვთხოვოთ, რომ ყურადღებით იყოთ და თქვენს მოსწავლეებს მისცეთ იმის შანსი, რომ თავიანთი იდეები, თავიანთი ნაშრომები წარმოადგინონ მთელი საქართველოს მასშტაბით და ვფიქრობ, რომ ამით ისინი წარმატებულები გახდებიან. მე შემიძლია ფაქტურად ამით დავასრულო ჩემი გამოსვლა და მოვემზადოთ შემდეგი ბლოკისთვის ჩვენი გამოსვლიდან და თქვენ ასე ვთქვათ, ვთხოვთ, რომ ყურადღებით მოეკიდოთ. მოკლედ, დიდი მადლობა. თქვენთვის უცნაური იყო ხუთასმენის შემოგაკეთება, თუმცა პროგრამას თუ გადავლებდით თვალს, იქ იყო, რომ აქ ეხლა ჩვენ უნდა ჩავთვალოთ ლაივი, პირადიდან მეხმარება და ჩვენ გვინდა ზუსტად ის პროექტი, რომელიც დღეს აგვაქვს წარდგენილი და მე ვწონით საკმაოდ დიდი შრომარი ჩადებული შეგვიძლია თქვენთან ერთად უნდა დავინახოთ ის შედეგი, რასაც მივიღებ. მე ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ ეს არის ექსპერიმენტი, რომელიც აბსოლუტურად მიმდინარეობს ცოცხლად და ეხლა იმედია ტექნიკა არ გვიქმნებს. კონსტანტინე, გისმის ჩემი.
ვიცადე, რაკია ისა ვერ მოძებნეთ, ეთერში ვართ. თქვენი ხმა იმისის, მაგრამ Facebook-ში არ ახართ. ალო? მარტივად დავანონსებ, რომ ჩვენ ეხლა გვიკავშირდება ქუთაისის ერთ-ერთი საჯარო სკოლიდან ჩვენი სტუდენტი, რომელმაც თვალი უნდა მიატევინოს, ძალიან ცოტა ხნით უნდა შეიხედოს საგაკვეთილო პროცესში. თუ შეიძლება კონსტანტინე გესმით ხო ჩვენი? დიახ. კონსტანტინე არ ისმის თქვენი ხმა. ერთი წამი არ არის მის აქ არის მის თემო მოგესალმებით ყველას მოგესალმებით როგორც მოგახსენათ თემო მე ხა სწორედ იმედია კარგად ისმის ჩემი ხმა გვიანდება ეხლა ვიმყოფები ქუთაისის ნომერ 31 საჯარო სკოლაში და სწორედ ჩემ უკან მიმდინარეობს მეორე კლასის ბიოლოგიის გაკვეთილი მოდი ახლა შევხედოთ და ნახოთ უშუალოდ როგორ მიმდინარეობს პროცესი. ძალიან მაინტერესებს მეც როგორც აი ამ პროექტის ავტორს. ჩვეულებრივი სკოლაში საერთოდ. არის ჩვეულებრივი ნამდვილი გესმოთში და ამ დროს აი მოდით ახლა ესე იგი ჩვენ შევხედეთ რომ არის კარგი საქმეები როგორც ხედავთ უკვე დაწყებული არის ჩიჩოვა ის იქნება იქნება კარგი მოდით ახლა ბავშვებო ჩვენ კიდევ ჩავიხედოთ ამ ჩვენს აპლიკაციას დავაკვირდეთ და რას დავაკვირდეთ ახლა კიდევ თუ არის ასეთი სანქველი სადმე რომელიც უნდა გასწავლები ამ დავაკვირდეთ რა სამხედროდ კიდევ მსგავს სადმეს შემოჩნდება მსგავს კიდევ სხვა აბა მოდი დავუწყოთ ყველა მოვაშოროთ აბა ისმე ეს არის ტექნიკა შესაძლებელი არის ეს არის ის კარიერის საფუძველი მაგრამ კიდევ სხვა რაიმე თუ გვაქვს რაიმე რომელიც რაღაც იგივე მოძრაობას აკეთებს დაახლოებით აბა და შეგვიძლია
Алло, მეგონი ყველამ ერთად დავინახეთ, თუმცა მე გეტყვით, რომ ეს არის ერთი ნაწილი, რომელიც ჩვენ მეც და თქვენ ერთად ვნახეთ და ჩვენ კიდევ ბოლოში ველოდებით რეფლექსიას, მასწავლებლის რეფლექსიას, რომელიც ჩვენი მოხსენების შემდეგ ჩაერთვება. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ძალიან მოველი აი ამ რეფლექსიას, იმიტომ რომ ეს არის მთლიანად პროექტი, გამართლა თუ ვერ გამართლა. კარგით. ეს მიკროფონიც მუშაობს, ძალიან დიდი მადლობა. ეხლა კი უკვე კონკრეტულად მინდა შიგნით ჩავეხედოთ რა იყო გამოყენებული, რა ტექნოლოგია და რა თქმა უნდა მე ძალიან დიდი სიამაყით მინდა მოვიწვიო აი ამ ვირტუალური რეალობის აპლიკაციის ვინამაც დამზადდა ჩვენი სტუდენტები, წარმატებული ადამიანები, ირაკლი და გიორგი. ირაკლი და გოგა, ბოდიშით. მადლობა თქვენ. მოგესალმებით პირველ რიგში. ანუ მე ვისაუბრებ, რაც ვყურეთ თქვენ, აი ეს ზუსტად გაკვეთილის პროცესში თუ როგორ იყვნენ ბავშვები აღტაცებული მსგავს პროდუქტზე. ანუ ეს არის VR, ვირტუალური რეალობა. მე ვიფიქრე უბრალოდ მინდა რომ შეიძლება მარტივად ამიხსნა და მარტივი ახსნა ვირტუალური რეალობის, რომ ვირტუალური რეალობა არის კარგად შეკუთული ტყვილი. ანუ ვირტუალური რეალობა არის სიმულაცია, ყურის და თვალის მეშვეობით ჩვენ ვატყულებ ჩვენ გონებას და რა უბრალოდ ყურებთ და გამოსახულებას ხედავთ, იქ გონია თავი, მაგრამ ეს არის უბრალოდ გრაფიკულად მაღალ დონეზე დამუშავებული პროდუქტი. ოდიშით უკვე გამეცადინეობა კიდევ მიმდინარეობს, მინდა მეტყვი რომ მე აქ ვადევნებ თვალყურს. ხო, შემდგომ რატომ და მიგვექცია ყურადღება ვირტუალური რეალობისთვის და არ არამე სხვა გამოგონებითი პროგრამისთვის ან აპლიკაციასთვის. იმიტომ რომ პირველ რიგში აი ზემოთ ხსენებული კომპანიები და არა მარტო ეს კომპანიები, სასწავლო დაწესებულებიც უკვე აქტიურად ჩაერთვნენ ვირტუალური რეალობის სფეროში და აქტიურად იხდიდნენ მის გამოყენებით და პროგრამულ გაფართოებას. რასაც დავამატებდი ერთად სასახად აღნიშნავდი, ესაა რომ არც ერთი მსოფლიოში კომპანია არ არის ძალიან დიდად გასრებული ვირტუალურის წარმოებაში, ახლა სწავლობს ყველა, ახლა არის შესწავლის პროცესში და თანამედროვე ჩვენ ვცდილობთ რომ ფეხი აუდგათ და შევუწყოთ. შემდეგი ჩვენ ვირტუალურ რეალობაში ყველაზე რთული თუ რამე არსებობს, ესაა თვითონ ვირტუალური რეალობის შექმნა. რაც ჩვენ კარგად გამოგვივიდა თქვა ასე ვიტყოდი რესურსით რაც ჩვენ გაგვაჩნდა. პირველი რასაც აღნიშნავდი ეს იყო ესტონეთის პროექტზე მივიღეთ მონაწილეობა, რომელშიც გამოდანილი ჰქონდა ბინის შაბლონი. უბრალოდ დაუბრუნდები ახლა, იმიტომ რომ ერთი და იგივე პროგრამა ჰქონდა თითქმის ორივე აპლიკაციაში გამოყენებული და ასევე ჩვენი ბიბლიოთეკის შენებარე ბიბლიოთეკის ახალი კორპუსის მაკეტი. რაში მდგომარეობდა ამ VR-ის გამოყენება. ანუ ჯერ არაშენებულ შენობაში ადამიანს შეეძლო რომ შესულიყო, დაეთვალიერებია, ხედები შეემოწმებია როგორ იქნებოდა დამთავრების მერე და რავი, ყველანაირ სიამოვნებას იღებდა და მაქსიმალურ წომა იქნებოდა რომ აი იქ რო ეგონებოდა თავი რეალისტურად დაახლოებით მიახლოებით 80-70% ახმადობა იგივე იქნებოდა პროდუქტის დასრულების შემდეგ. და რატომ გავაჩერეთ აქცენტი სასწავლო პროცესზე. VR-ზე მუშაობა სასწავლო პროცესში მიმდინარეობს, ანუ მსგავს მეთოდს გავიხსენებ პირველ რიგში და ამით დავიწყებ საუბარს, რომ ანუ არის რამოდენიმე ქვეყანაში ასეთი მაგალითად შექმნილი ოთახი, სადაც არავინ არ არის, არის უბრალოდ ერთი მასწავლებელი, რომელსაც წინ უდგას თვალი, რომელიც უკავშირდება ამ მასწავლებელს. ეს რატომ არის? ანუ სხვადასხვა ქვეყნებიდან ერთვება ერთ სერვერზე სხვადასხვა მოსწავლეები და ცდილობენ რომ რამოდენიმე ქვეყნიდან განათლება მიიღონ. ანუ სწავლის პროცესში მარტივად გამოსაყენებლად ჩათვალეს VR. ასევე არის ძალიან ინტერაქტიული, ასევე მარტივად შესაძლებელი, მარტივად ხელმისაწვდომი, ჩვენივე მობილურში შეგვიძლია მისი აპლიკაციის ჩამოდგენა და საშუალება მოგვცემს, რომ აპლიკაციამ ჩვენ მაქსიმალური პროდუქტი მომარიჭოს. ხო, ანუ პირველი რასაც კიდე ხას გაუსვამდი, ეს არის რომ დაბალი ასაკიდან ბავშვს საერთოდ თანამედროვე ტექნოლოგიებთან ძალიან დიდი სურვილი უჩნდება, რომ სიახლოვე დაიტანოს. თან ადვილად უღებენ არმოს, ასე რომ ვთქვათ. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს თანამედროვე ტექნოლოგიაც, რომელიც VR-ია, ინტერესს ძალიან აუმაღლებს მოსწავლეს და
თამაშებით და მსგავსი პროგრამებით შეგვიძლია რომ ჩვენ განათლებაც მივაწოდოთ ასევე ამ ახალგაზრდებს, ამიტომ აუცილებლად იქნება ინტერაქტიულიც. და ბოლოს რაც შემიძლია რომ ვითხრა, მე რაც ჩემი სტუდენტობის წლები ასე რომ ვთქვათ, ვისწავლე ეს იყო ერთადერთი სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელთაც ნამდვილად ვამაყობდა მადლობა ყურადღებისთვის. ეხლა მინდა გაჩვენოთ თუ რას უყურებდნენ მოსწავლეები თვითონ აი ამ სათვალებში, რომელიც მინდა გითხრათ, რომ ეს სათვალე დამზადდა წერეთლის უნივერსიტეტში არსებულ ფაბლებში, რომელიც ძალიან იადვიჭდება და მასში არის გამოყენებული ის რესურსი, რომელიც ბევრი პედაგოგს არ უყვარს, ეს არის მობილური ტელეფონი. ანუ იმ რესურსის გამოყენება მოხდა, რაც საკლასო ოთახში უბრალოდ არსებობს. თუ შეიძლება გოგა ვისაუბროთ ვიდეოზე, ვიდეო. არა, სადაც ვიდეო. აი ეს. მოგესალმებით, მე ახლა ხედავთ ჩვენ მიერ დამზადებულ გულის მოდელის პროტოტიპს, რომლის ვიზუალური ნაწილიც დამზადებულია პროგრამას Cinema 4D-ს ბაზაზე, რომელსაც იყენებენ ძირითადად დიზაინერები, გრაფიკული დიზაინერები. ხოლო მისი პროგრამული ნაწილი უკვე დამზადებული არის პროგრამა Unity-ს პლატფორმაზე, რომელსაც ძირითადად პროგრამისტები იყენებენ. როგორც ხედავთ, ამ პროგრამამ ძალიან მძიმე გზარი ყო აქამდე სანამ ჩვენ ამ შედეგამდე მივიდოდით, ძალიან დიდი შემოჩოლა ამ ყველაფერში, მაგრამ როგორც ვთქვათ, ჩვენ უკვე ამ ყველაფერს შედეგი გავდეთ და თქვენამდე მოვიტანეთ ეს ყველაფერი. როგორც ხედავთ, ან თითოეული დეტალი მზადდებოდა ცალ-ცალკე ამ შედეგი ხრებოდა. ყველაფერი რამაც ძალიან დიდი შრომა მოითხოვდა, შემოჩოლა ამ ყველაფერში. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არა ვართ სამედიცინის სპეციალისტები, ჩვენ მოდელის შექმნაში დავიხმარეთ ბიოლოგიის მასწავლებლად, რა აქვს სარგზაზე არ უნდა აიგოს შეცდომები, შეიძლება ახლა მცირედი რაღაც დეტალები, რომლებიც დასაწყებელია, მაგრამ ეს უნდა გამოწერება. აგრეთვე ამ პროექტის მუშაობასაც ჩვენ ძალიან გავისარდეთ, ძალიან დიდი განვითარება ყოფილა ამ ყველაფრის შედეგად და ამ არ ვაპირებ ამაზე გაჩერებას, საფუძვლია მუშაობას ამ ყველაფერზე და ძალიან დიდი მადლობა გოგა. მე მგონი შეხედეთ თვითონ აი ამ აპლიკაციას. ნამდვილად ისახურებენ ეს ბიჭები, იმიტომ რომ ეს არის შედეგი, ძალიან პატარა აპლიკაცია არის, რომელიც პატარა მონაკვეთი გაჩვენეთ. ეხლა ბუნებრივია ის ინტერაქტიული არის და თვითონ მოსწავლეს როგორც უნდა იმ მხრიდან შეხედავს და ასე შეგიძლიათ უკვე როგორც პედაგოგმა აქტიობები დაგეკმოთ საკაპიტალო პროცესში, თუმცა მე კიდევ დავაანონსებ, რომ ჩვენ ბოლოს შეგველოდება მასწავლებლის რეფლექსია, რომელსაც მე ძალიან მოვედი თქვენთან ერთად და ეს უკვე იქნება მთლიანად შეკრა ამ პროექტისა. მაგრამ როგორც ირაკლიმ ახსენა, აი ამ ყველაფერს სჭირდება განვითარება. ჩვენ ბუნებრივია აი ამ ერთ აპლიკაციაზე, რომელიც კონკრეტულად მოერგო სასკოლო საგანმანათლებლო სივრცეს, როგორც შეხედეთ, ჩვენ რა თქმა უნდა ამით არ მინდა რომ გავჩერდეთ. ამისათვის ჩვენ გვაქვს დაგეგმილი ძალიან კარგი სიურპრიზი და მე მინდა ეხლა სიტყვა გადავცე და ამ სიურპრიზთან დაკავშირებით თვითონ აი ამ ადამიანმა გითხრას და მე მინდა მოვიწვიო თანამედროვე უნივერსიტეტის მართლაც თანამედროვე მმართველი ბატონი გიგა ყავთაძე. მოგესალმებით. ჩემს მიმართვას მოსადერის ნაწილად მიიღებთ, მე უბრალოდ თხოვეს ახალგაზრდებმა და მათ გადაჭერის გამო მინდა რომ წარმოგიდგეთ. ამეთანხმებით ალბათ რომ ბოლომდე რომ ახვე ტექნოლოგიების განვითარებას და ეცადა მათი სრული ინტეგრირება საუნივერსიტეტო სივრცეში წარმოუდგენელია, თუნდაც მასის გამო და ის სწავლის გამო რომელიც ტექნოლოგიები ვითარდება. თუმცა რომ ჩამორჩა ამ ტექნოლოგიების განვითარება ძალიან სასაცილო მდგომარეობაში ჩააყენებს ნებისმიერ პიროვნებას უნივერსიტეტის მეთოდებს, ამიტომ ვცდილობ რაღაც შუალები მოვნახოთ ჩვენი ფინანსური რესურსთა შესაძლებლობის ფარგლებში ვიყოთ მაქსიმალურად თანამედროვე ტექნოლოგიებზე ორიენტირებული. ამ ხრივ ჩვენ ვიყენებთ რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების მხარდაჭერას, ჩვენი წინამორბედება გონიშეთა როგორც ყველაზე მაშინ Microsoft საქართველოს წარმომადგენელი, რომელიც ძალიან დაგვეხმარა და ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი პირველი უნივერსიტეტი, რომელიც სულად გადავიდა ლეგალურ ბაზაზე და Microsoft-ის ტექნოლოგიებს დააბრუნა ეცადა რომ დაეყო თავისი საქმიანობა.
საგამოფლო პროცესში თანამედროვე ტექნოლოგიების ინტეგრირება და ასევე კვლევით პროცესებში საკმაოდ გულადღირებული სიამოვნება, ამიტომ ვცდილობთ ჩვენივე რესურსიც გამოვიყენოთ და ალბათ ამეთანხმებით, რომ ის რესურსი, რასაც უნივერსიტეტის თავის თანამშრომლებში და ძალიან კარგ სტუდენტებში აქვს, არ არის დასაკარგი და გამოსაყენებელი არის უნივერსიტეტის მომავალი განვითარებისათვის. ის რაც დღეს წარმოჩნდა თქვენს წინაშე, ჩვენ უკვე ორშაბათს დაგეგმილი გვაქვს სამედიცინო ფაკულტეტის წინაშე მსგავსი პრეზენტაციის გაკეთება, დეკანი უკვე დაინტერესებული დეკანმა უკვე დაიწყო ფიქრი იმასთან დაკავშირებით, როგორ დასაგნებში გამოიყენოს ეს ტექნოლოგია და როგორ მოვხდეთ ეს ინტეგრირება სასწავლო პროცესში. და ძალიან მახარებს. გამომდინარე იქიდან, რომ ეს მიმართულება უნივერსიტეტში საკმაოდ პერსპექტიული ჩანს, ჩვენ მას შემდეგ რაც ჩამოვაყალიბეთ საქართველოს ეკონომიკის სამსუნ არსებულ ჯიტას მხარდაჭერით ფაბლაბი, შემდეგ გავაკეთეთ საერთაშორისო ორგანიზაცია ფილმის დახმარებით მულტიმედიული ლაბორატორია, შემდეგ რასაც ვფიქრობ, რომ გავაკეთებობთ ისევ ამ ახალგაზრდების პოტენციალზე დახმარებით, ეს უკვე ვირტუალური ლაბორატორია, რომელიც მსგავსი ტიპის პროდუქტების გაკეთებას შეეცდება და იმედია, რომ შეძლებს. მსგავსი აქტივობების განხორციელება სათანადო სივრცეზე სჭირდება და ვეცადეთ, რომ უნივერსიტეტში ასეთი გარემო შეგვექმნა, რაც გვაქვს იმით არ დავმოყოფდით, ეს არის უნივერსიტეტის ახალი საბიბლიოთეკო კორპუსი, რომელიც ჩავებიგეთ როგორც საბიბლიოთეკო კორპუსი, თუმცა საბოლოო ჯამში რაღაც ინოვაციურ ცენტრამდე მივავალთ, ვინაიდან ყველა ეს თანამედროვე ტიპის ლაბორატორია, რომელსაც ვავითარებ და ვაყალიბებ მომავალშიც იქნება განადგურებული ამ ახალ კორპუსში და მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის მხოლოდ საუნივერსიტეტო სივრცე, ეს არის საჯარო სივრცე, ის აბსოლუტურად რეა იქნება სკოლებისათვის და საზოგადოების ნებისმიერი წევრისათვის, ვინაიდან ეს არის ერთობლივი ძალისხმევის შედეგი და მეთვალყურე ძალისხმევაში მონაწილეობდა რა თქმა უნდა უნივერსიტეტი, ასევე ქუთაისის თვითმმართველობა და ასევე განათლების და მეცნიერების სამიზნე საკუთრებაში და მათ მადლობას გადაუხდით. ჩვენ ამასაც გააკეთებ, როცა ბავშვი მოგზაურებს ამ ყველაფერში და თავად გააკეთებს ამ ვიცით თქვენ გამოყენებული რეალობის შესახებ და სიკეთეს ისურვებ და ყველი ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. საოცარია ის ზუსტად გამოყენებული რეალობა. კი ბატონო, ეს არის როგორც შეხედეთ თქვენ ერთ-ერთი ნაწილი, რომელიც force majeure რეჟიმში მოდი ასე არა, ჩვენ ხო გავაგრძელებთ. კი, აუცილებლად მაგაზე ვარ ზუსტად, რომ აუცილებლად გავაგრძელებთ. კი ბატონო, მე აპლიკაციები შეგვიძლია ისტორიულსაც აუცილებლად. მე გამოვიწყდათ იმდენად ღელავდი, რომ ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს ეს აპლიკაცია, რომელშიც შეგიძლიათ იმოგზაუროთ, ამიტომ ამ აპლიკაციის სანახავად გელოდები ხვალ 6 საათზე, გამოფრინაზე 5 საათზე, 5 საათზე გამოფრინაზე, სადაც შეგეძლებათ მოგბრძანდეთ, მოირგოთ, აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ჩვენს ფაბლაბში დამზადებული ვიერსათვალე, რა თქმა უნდა მსოფლიოში არსებობს აი ამის ოფიციალური სათვალე, თუმცა ეს არის საკმაოდ ძირად ღირებული სიამოვნება. თქვენ იცით, რომ ჰარდზე, ანუ აპარატურულ უზრუნველყოფაზე, დაახლოებით 20-30% მოდის დანარჩენი არის ინტელექტუალური საკუთრება. და ჰარდი საკმაოდ ძირად ღირებული არის და ზუსტად აქედან გამომდინარე სკოლებისთვის ცოტა კი არა ფუფუნება იქნება, რომ 15,000 ევროიანი სათვალე კომპლექტი იყიდოს და სასკოლო ანუ ეს ხო არის ვირტუალური რეალობა, ეს არარეალური, ხო? ამიტომ ზუსტად აი აქედან ნახეთ გამოსავალი, რომ მობილური ტელეფონი გამოგვეყენებია ოპტიმალურად, იმიტომ რომ მობილური ტელეფონი ყველას აქვს თითქმის უკვე და აი ეს სათვალე даже უხაუთითაც შეუძლია დამზადოს ბავშვებმა ეს სათვალე და მობილურ ტელეფონში თავარი აპლიკაცია კონტენტი. მე მგონი გავეცით თქვენ პასუხს. კიდევ რაც იმეში კარგი. კარგი, მაშინ ჯობია. მაშინ სატირის დრო შეგვიძლია ამ ინდივიდუალურად გაგცეთ აი ამ კითხვებზე პასუხი. ეხლა ყველას გეპატიჟებით, ჩემთვის ძალიან საყვარელ ადგილზე ეს არის კვლევის ობიექტი ჭამაფარც ვეძახი სხვათა შორის მას. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.